მოგესალმებით, ჩვენი პოდკასტი მე-17 ეპიზოდი. დღეს ჩვენი სტუმარი არის ნინო ასათიანი, კონსულტანტი და კოუჩი ციფრულ ფსიქოლოგიაში. გამარჯობა ნინო. გამარჯობა ანდრო. ეხლა სანამ პოდკასტს დავიწყებთ, უკვე ძალიან საინტერესო თემებს შევეხეთ რიცხვებზე და აი ჩვენი live pass number რაც არის და ზოგადად აი ამ ნუმეროლოგიის სამყაროს, მაგრამ სანამ უფრო ჩაუღრმავდებოდით ამ თემას, პირველ რიგში მინდა რომ გკითხოთ და ეს მე მგონი კაი ათვლის წერტილი იქნება ჩვენთვის, აი თქვენ პირადად როგორ მიგიყვანეს რიცხვებმა თავის აი ამ სამყაროში და აი ამ მისტიკაში როგორი იყო თქვენი ესე ვთქვათ ზიარება, აი მაინტერესებს პირველ რიგში. ძალიან დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ. ციფრების თემაში მოვედი დაახლოებით 2 წლის წინ, დაახლოებით, მაგრამ ვისწავლე ყველაფერი 2024 წელს და უკვე ვარ აკრედიტებული და დიპლომირებული, ასე ვთქვათ, კონსულტანტი და კოუჩი. ყველაფერი დაიწყო იქიდან, რომ დეიდა ჩემი, რომელიც არის კურატორი საქართველოში, Suicide Training ინსტიტუტის ირინა კიკაჩაიშვილი, მისი ინსპირაციით, იმიტომ რომ ჩემი სწორი პროფესიული რეალიზაცია არის ცოდნის გადაცემა. და მისი დაჟინებული თხოვნით დიდი ხნის განმავლობაში მთხოვდა, რომ წავსულიყავი და მესწავლა და მე ცოტა სკეპტიკურად უყურებდი, იმიტომ რომ მე ბიზნეს განათლება მაქვს, ISM-ი მაქვს დამთავრებული, მე გრენობლის მაგისტრატურა და ჩემი მიმართულება ყოველთვის იყო ბიზნესი. და ცოტა სკეპტიკურად ვუყურებდი ამ ყველაფერს და იმდენად სწორად ემთხვეოდა რაღაცები, რომ ვაკვირდებოდი და ეს გრძელდებოდა წლები. იმიტომ რომ 4 წლის წინ ისწავლა დეიდა ჩემმა ეს ყველაფერი. რაღაც მომენტში მივხვდი, რომ მართლა მუშაობს ეს ყველაფერი რეალობა, იმიტომ რომ არ წარმომედგინე როგორ შეიძლება რომ ყველა პროგრამაში ვიყოთ და მაშინ ვინ გმართავს და ანუ ცოტა ჩემთვის ეზოთერიკა იყო, მაგრამ აღმოჩნდა რომ ეს ყველაფერი არის ძალიან რეალური, მუშაობს 100%. ხელშესახები ასევე. ძალიან ხელშესახები და იმდენად მაგარი ინსტრუმენტია იმისთვის, რომ სწორედ წარმართოთ ჩვენი ცხოვრება და რაღაცნაირად ამ სუბიექტური რეალობიდან გამოვიდეთ ობიექტურში და შევქმნათ ის რეალობა, რაც გვინდა, რომ გადავწყვიტე წავსულიყავი და ეს იყო გავლენა, ჩემი პირადი წელი იყო 6. და როდესაც პირადი წელი გვაქვს 6, რეკომენდირებულია ვისწავლოთ ახალი, შევიძინოთ ახალი ცოდნა იმისთვის, რომ მომდევნო პირადი წელი 7, რაც ეხლა მაქვს, იყოს პოზიტიური ტრანსფორმაციის და არა კრიზისის. და აი გრას ნიშნავს პირადი წელი 6 და 7, აი აი მაგასაც აი ის იყო ეხლა სპოილერი. ანუ რეალურად რა ქმნის ჩვენ სუბიექტურ რეალობას, ხო? ეს არის ჩვენი ცნობიერის ციფრი, ჩვენი დაბადების დღე, ეს არის ჩვენი ეგო, ჩვენი მატრიცა, ეს არის კომპეტენციები, რაც გვაქვს დაბადების თარიღში ეს ციფრები და ყოველი ციფრი არის აბრევიატურა, აი გამოსახულება ენერგიის. Suicide-ის მიხედვით სულ არის 9 ენერგია. და ეს არის გამოსახულება და არის ჩვენი მისია, რომელიც 33 წლის ასაკში ირთვება, ეს არის ჩვენი დაბადების თარიღის სრული ჯამი, რომ დავამრგვალოთ ერთეულებამდე. და ეს ირთვება 33 წლის ასაკში და მისია უკვე განაპირობებს ჩვენს ქცევას, ფიქრებს და მოქმედებას 33 წლის შემდეგ. პირადი წელი ეს არის ჩვენი მიმდინარე წლის სტრატეგია, აი რა ენერგია დაყვება ჩვენს მიმდინარე წელს. და ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სახელის ენერგიას. ანუ ასოებსაც აქვს თავისი ენერგია და სახელი ერთ-ერთი მნიშვნელოვანია. ეს არის როგორც ჩვენი მანტრა. აი როგორ ეძახი ხა მე ნინო მქვია და ჩემი სახელის ენერგია არის 9 და ეს კიდევ უფრო მეტ ემოციურობას მაძლევს. და მაგას როგორ ვიგებთ, რომ ნინოს ენერგია არის 9 სიტყვაზე მე აი NINO, აი თითოეულ ასოს აქვს თავისი ციფრი. და უშუალოდ მაგ ციფრების ჯამი შემდეგ მაგ ციფრების ჯამი უკვე ქმნის სახელის ენერგიას. და რო წარმოვიდგინოთ, არის ცნობიერის ციფრი, მატრიცა, მისია, სახელის ენერგია, პირადი წელი, ეს ყველაფერი ქმნის ჩვენს სუბიექტურ რეალობას. და შეგვიძლია დავინახოთ რა არის ჩვენი სწორი პროფესიული რეალიზაცია, რა არის ჩვენი ძლიერი და სუსტი მხარეები, რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ვაგენერიროთ ენერგია, როგორ დავზოგოთ, იმიტომ რომ რეალურად ყველა ადამიანი იბადება პოტენციალით. ეს პოტენციალი ჩადებულია მის დაბადების თარიღში. პოტენციალი უდრის ენერგიას, ენერგია უდრის იდეას და იდეა უკვე უდრის ფულს. და შესაბამისად, თუ გვინდა რომ მივახციოთ ფინანსურ წარმატებას, რაღაცნაირად ვიყოთ რეალიზებულები, უნდა ვიცოდეთ რა არის ჩვენი პოტენციალი.
და ამ მეცნიერებაში პირდაპირ პასუხია რეალურად რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის რომ გავს ეს ცოტა ასტროლოგიასაც რაღაცა მკრხი იმიტომ რომ ისეც ხო ეფუძნება დაბადების თარიღს ესე რომ ჩვენი ათვლის წერტილი რაც არის ამ პლანეტაზე მაგიდან გამომდინარე რომ ის უფრო ასტროლოგია განსხვავებული მიმართულება აბსოლუტურად არანაირ კავშირში არ არის ამასთან ხო მაგრამ თვითონ ეს რიცხვებთან ურთიერთობა ათვლის წერტილი მაინც რიცხვი არის ენერგია და ენერგიაზე დაფუძნებული ეს ჩვენ ადამიანის ბუნებას სწავლობს აი ამ ენერგიებიდან გამომდინარე ციფრები უბრალოდ აბრევიატურაა. ციფრები ისე გვმართავენ, ჩვენ ვერც ვაცნობიერებთ, დროს ციფრები გვაჩვენებს ფულს, რამდენი გვაქვს განგარი. ყველგან მათემატიკა არის და უხილავ სამყაროშიც კი აი ეს ატომური გეომეტრია რაც არის და ეს კვანტური ფიზიკა იქაც კი რაღაცა ღვთაებრივი წესრიგით ისე არის დაალაგებული, რომ ყველგან არის ეს ზუსტი რიცხვები და ეხლა შენ ახსენე, რომ 33 წლის ასაკში ბოდიში ხდება გააქტიურება მისიის და ეგრევე ალბათ მსმენელსაც ეგ გახსენდებოდა რომ ქრისტეც 33 წლის იყო და აი მაქედან მოდის ეგ თუ აი რაღაცა აი კავშირში არის რატომ აიც და მაინც 33 იმიტომ რომ 3-3 რაღაც თან ახლავს ეს თავისი მისტიკა და პირდაპირ კავშირში არის ქრისტესთან და ეგ საინტერესო არის მაგას დავუსვით პირველ რიგში ვიტყვი რომ ამ მეცნიერების და ამ სწავლების შემქმნელი არის ყაზახი ადამიანი ჟანატ კოჟამჟაროვი, რომელიც 10 წლის განმავლობაში ჩინეთში აგროვებდა ამ ცოდნას, ყავდა მასწავლებელი. ანუ მაინც ჩინეთიდან მოდის? აღმოსავლური თემა, იმიტომ რომ ყველა იმპერატორს ყავდა თავისი სიუცაი. და სიუცაიზეც რო თქვა თორისი სიუცაი არის ჩინური სიტყვა და ნიშნავს მუდმივ მოსწავლეს და ჩვენ ნამდვილად მთელი ცხოვრების განმავლობაში ვართ მუდმივი მოსწავლები და მაგას უკავშირდება და 33 წელიც არის რეალურად იმ დაკვირვებების შედეგად მიღებული პასუხი, რომ ქცევა ადამიანს ეცვლება 33 წლის ასაკში და ეს განპირობებულია სწორედ ამ ახალი ენერგიის შემოსვლით, რაც არის მისია. იმიტომ რომ 33 წლის ასაკში ჩვენ ვკარგავთ ჩვენი ცნობიერის ციფრის 70%-ს და 33 წლამდე თუ აი რასაც გვინდა იმას ვაკეთებდით და შეგვიძლია ვცადოთ სხვადასხვა მიმართულებები 33 წლის ასაკში გვინდა არ გვინდა მოქმედებთ მისიის ენერგიიდან გამომდინარე. უშუალოდ აი უფრო კალაპოტში გსვავს ცხოვრება რომ რისთვისაც ხარ მოვლენილი ეგ რო გაახორციელო. მოვლენილიც არა, როგორ გითხრათ, ვეღარ ვაკეთებთ არჩევანს, აი პირდაპირ მისიის ენერგიიდან გამომდინარე მოქმედებთ. და რეალურად 33 წლის მერე უკვე ნახე, აი პირდაპირ პასუხები გვაქვს ამ სწავლებაში, რომ რა უნდა გავაკეთოთ, ბედნიერების ფორმულა, წარმატების ფორმულა და რეალურად არსი ბედნიერების სიუცაის მიხედვით არის, რომ ჩვენ უნდა გავხდეთ სხვა ადამიანების წარმატების მიზეზი. ანუ ეს პოტენციალი, რაც ჩვენში ჩადებულია, რეალურად იმისთვის გვაქვს, რომ გამოვიყენოთ და სხვა ადამიანებს მივცეთ საშუალება მიაღწიონ წარმატებას. მაგაც ან ხილული მაგალითი ვიყოთ იმისა, რომ ეს ცვლილებები შესაძლებელი არის აგერვარ მაგალითი და ჩვენ გავუკერო გამოვა ეს იმპულსი ენერგია სხვის ველზეც. კი, აი მიზანი ეგ არის 33 წლის მერე აი ვიწრო სპეციალიზაცია გვაქვს უკვე მისიიდან გამომდინარე და ანუ აი მაგალითად მისია 1-ის ვიწრო სპეციალიზაცია მისიიდან გამომდინარე, რომ აუცილებლად უნდა მართოს. და უნდა იყოს მენეჯმენტში. ამას გააკეთებს თუ არა მისი პოტენციალის რეალიზაცია ხდება და წინააღმდეგ შემთხვევაში საკუთარი ეგოს კულტივაციას აკეთებს და ნახე რაღაცნაირად აღარ ესმის სხვა ადამიანებს. და თან ეგოც ხო შეიძლება რაც სრულ შეძენილი იყოს, არ იყოს მისი ავთენტური სახე და სულ. ეგო არასდროს არ არის ჩვენი ავთენტური. შესაბამისად ის რაც მაგ ესე ვთქვათ ყალბ-ფასადზე შენობისაზე დააშენებს, რაღაც მომენტში თუ დაინგრა რჩება არაფრის გარეშე. და რა მაინტერესებს, აი ეს ყველაფერი რასაც ახლა შევეხეთ, რომ აი თქვით რომ ჩემი ის იყო 6-იანი და შესაბამისად ესა და ეს მიწევდა ხო მე სტრატეგიით მოქმედებ, ხო, აი ჩემ პირადი კალენდარით. ხო, და ყველა რიცხვს შესაბამისად ყველა ადამიანს აქვს თავისი უნიკალური რიცხვი და მაგ რიცხვებს უკვე აქვს ესე რაღაც ზოგ სიტყვას 7-იანი თუ არის, ეს ჯობია აკეთოს თუ 3-იანი არის, ეს აკეთოს, ეს ყველაფერი უკვე სიუცაიდან მოდის, ხო, აი მანდ არის ეს წესრიგი, ეგ ცოდნა უძველეს. ყველაფერზე პასუხია. რასაც იმიტომ ჩინელებს ხო იძინიც აქვთ ეს თავისი ასტროლოგია და მეც ეხა დასარტყამზე რო ვასწავლი ვიყენებ ამ იძინის რიტმებს, იქ სხვადასხვა რიტმები არის, ძალიან საინტერესო არის და ეგეც არის უძველესი ცოდნა და ხო რაღაც მაგარი იცოდნენ აღმოსავლეთში, რაც დასავლეთში შეიძლება ცოტა სხვა სახით იყო, მაგრამ იქ თითქოს უფრო
ეგრეც არის, ეხლა რო გადავხედოთ ისტორიას, აღმოსავლეთ თითქოს სულიერებისთვის უფრო ღია იყო, ცოტა ისეთი ეზოთერული, სხვანაირი არატრადიციული სულიერებისთვის, ვიდრე დასავლეთ უფრო ისეთი კანონიკური, ცოტა სხვა სტილი იყო. და ეხლა რა მინდა გითხოთ, რომ მე ეხლა რო დავითვალეთ, მაგალითად, სანამ დავიწყეთ პოდკასტს, ჩემი ესე ვთქვათ, live pass number იყო 7 და ეს ხდება როგორ ცნობიერის ციფრი. ხო, ცნობიერის ციფრი, სმენელსაც რომ დაბადების დღე ხო, ანუ ჩემი დაბადების დღის რიცხვებს ვაჯამებთ და გამოდის 7. და უკვე რო შევაჯამოთ სიტყვაზე დაბადების წელი და თვე, მაგითი რა ვწებულობთ? დაბადების დღეს, თვეს და წელიწადს როდესაც ვაჯამებთ, უკვე მისიას. მისია. ოკეი, და ჩემი მისია და ესე ვთქვათ, აი ეს პირველი რაც არის ცნობიერის ციფრი. რა შეგიძლიათ მითხრათ ჩემზე, აი 7 რო გამოდის? ესე იგი, შენ ჯერ არ ხარ 33 წლის, ამიტომ 100%-ით ხარ ცნობიერის ციფრის ენერგიის ქვეშ და ცნობიერის ციფრი 7 ხარ. ცნობიერის ციფრი 7 ესენი არიან ადამიანები, რომლებიც დაბადებულები არიან პირველ ჩაკრაში, ანუ ენერგიის 97% აქვთ პირველ ჩაკრაში. და მათი რეალიზაცია, სულის რეალიზაცია ხდება სხეულის დისციპლინით, რო გესმოდეს. თუ არ არის 7-იანი სხეულის დისციპლინაში, ენერგია თავამდე არ ადის და არ იცის, ვერ ხვდება სწორედ მოიქცა თუ არა, ცოტა ქაოსი აქვს თავში. სხეულის დისციპლინაში ბოდის ჩანაწერები, ხო, იოგა ვარჯიშიც შეიძლება, ფიზიკურად რო სხეული იყოს ჯანსაღი და განსაკუთრებით იოგა არის 7-იანებისთვის, აი ზედგამოჭრილი, დაბადებული იოგები არიან 7-იანები და ით როდესაც არის 7-იანი დაკავებული, მისი რეალიზაცია არის უკვე ძალიან მაღალი. პიროვნული რეალიზაცია. 7-იანები არიან გენიალურები. ეს არის ერთადერთი ენერგია, რომელსაც აი თავის მაგივრად აქვს ვარსკვლავი, რო წარმოიდგინო. და აი ყველაფერი დაანუნახე, ყველაფერი დამოკიდებულია რამდენად სხეულის დისციპლინაშია. თუ საერთოდ არ მოძრაობს და აქვს პასიური ცხოვრების წესი, ენერგია თავამდე არ ადის და პირიქით ქმნის კრიზისს. და თუ არის დისციპლინაში, არის მაგარი კრიზის მენეჯერი. აი შეუძლია ნებისმიერი იდეა განახორციელოს ძალიან სწრაფად. ხო. ანუ აი ძალიან როგორ ვთქვა, -200 + 200 აქვს წარმოიდგინე შედეგები. აი ილონ მასკი არის მისია 7 მაგალითად. და ჩვენ გვახსოვს როგორ -200-შიც იყო ფინანსურად რაღაც მომენტში და ეხლა როგორ პირველ ადგილზეა Forbes-ის სიაში და არის +200-ში. არავინ არ არის მასზე წარმატებული. ანუ აი ეს აქვს მის 7-იანის ენერგია არის ძალიან არ აქვს ოქროს შუალედი. ან ძალიან პლუსშია, ან ძალიან მინუსში და არის გენიალური. ხო და ილონ მასკს რო შეეხეთ, ეხლა ეგეც საინტერესოა, ბევრი შეთქმულების თეორია მაგაზეც, რომ ილონ მასკი ხშირად იყენებს X, ანუ arts, რო აი SpaceX-ი, Tesla Model X-ი თავის ახალ Twitter-ს რო გადაარქვა, მაგასაც X-ი დაარქვა და ზოგი იძახის, რომ ეს ფხეცის ნიშანიც არისო, ეგ 6, არ ვიცი, მოკლედ ძალიან ბევრი რაღაც წამიკითხავს ინტერნეტში და თქვენ რას ფიქრობთ, ანუ აშკარად მასაც რაღაც ცოდნა აქვს ნუმეროლოგიაზე და აი ბევრი სელებრიტებიც შემჩნევლები არიან, მომღერლები ესენი, რომ აი ყველა იყენებს რა ზუს დროს, რომ აი ამ დროს და თვეს და რიცხვში გამოუშვას ალბომი, ან რაღაცა მესიჯი ჩადოს, შეიძლება მუსიკის ქრონომეტრაჟიც იყოს რაც 4 წუთი და 44 წამი, ხო, აი ყველგან თითქოს აი პატარა დოზებით ეს ცოდნა არის, მაგრამ თითქოს ბოლომდე არ ხდება გამჟღავნება და მაგაზე რა შეგვიძლია. ნახე, ეს თემა ეხლა რაც არის უცაი და ეს სწავლება იყო ყოველთვის ცნობილი ეს ყველაფერი, მაგრამ არ იყო გამოტანილი მასაზე და ფართო საზოგადოებამ არ იცოდა ეს ყველაფერი. და ეხლა რაღაცნაირად შანსი მოგვეცა, რომ გამოვიდეთ აი ამ სუბიექტური რეალობიდან. აი ძალიან საინტერესო თემა არის კიდე ერთ-ერთი პლაკატი ჩვენი, რომ დედამიწაზე ადამიანები იყოფა 80-20-ზე პარეტოს პრინციპით. 80% ადამიანების დედამიწაზე არის წარუმატებელი. 80% ადამიანების ცხოვრობს სუბიექტურ რეალობაში და ემოციებზე დაყრდნობით. არანაირი ანალიზი არ აქვს ჩართული ამ ხალხს. და 20% იქაც კიდე დაყოფები ამას არ უიტყვი, ახლა რო არ გაგვიგრძელდეს. იყენებს უკვე ანალიზს. ნახე, სუბიექტური რეალობიდან გამოსვლა პირველი რაც არის, რომ ჩავრთოთ ანალიზი. თუ ანალიზს არ ვაკეთებთ, მუდმივად ჩვენი პროგრამიდან გამომდინარე ვმოქმედებთ
და შენ როგორც 7-იანს მუდმივად გენდომება რომ გაღიარონ, რომ დაგიდასტურონ საქციელი. ეს არის შენი სუბიექტივი და ამ დროს შეიძლება რაღაც არ გააკეთო, მაგის გამო დაკარგო შესაძლებლობები. ხალხსაც 7-იანი ეს ეყოფს. ნახე, მაღიარებს არ მაღიარებს. ეგ მომენტი მქონია, ეხლა რო ახსენე დრასაუც არის, იმიტომ რომ მე თვითონ ვარ მუსიკოსი და ხშირად მქონია ეგ მომენტი, როცა აი კარიერის დასაწყისში, რომ სიტყვაზე expectation და წარმოდგენა სხვა მქონდა, როცა მორჩეოდი დაკვრას და რო არ ვღებულობდი შედეგს, აი რო თქვი რომ არ მაღიარო, ხო ცოტა ვიწყენდი რაღაც ის კითხვებს უნდა შევდო, ნუ თუ ეს არის რაც უნდა ვაკეთო საერთოდ არ ვიცი და და ეგ წარმოიდგინე რომ ის რიცხვი განაპირობებდა რომ კი რიცხვი ყველა ენერგია თავისებურად ყოფს და ეგ არის რეალურად ჩვენი სუბიექტივი. ამის გამო ჩვენ ვკარგავთ შესაძლებლობებს. 50%-ს ეგრევე ვკარგავთ. და რა უნდა უქნა ეხლა მე მაგალითად? უნდა გააცნობიერო, რომ ეს არის შენი ილუზია. არ არსებობს ობიექტურ რეალობაში ეგ ყველაფერი. ანუ არ აქვს მნიშვნელობა გაღიარებენ თუ არ გაღიარებენ. ხო. ანუ შენ უნდა ბოლოს მაქავდა მივედი კი. ხო, აი შენი გზა რაც არის, შენი სტრატეგია რაც არის, იმითი უნდა იმოქმედო და შენი წარმატების ფორმულა გამოიყენო, შენი ბედნიერების, აი რაც არის რეალურად პირად კონსულტაციაში ხდება, აი მაგის ჩაშლა, კარგად ადამიანისთვის ახსნა, იმიტომ რომ ნაბიჯი უკან ეს არის ენერგიიდან გამოსვლა. შენთვის ნაბიჯი უკან არის 6-იანში გადასვლა. და ანუ აი რიცხვიც ეგრე და 6-იანში რა ხდება, აი 6-საც რო შევეხოთ, იმიტომ რომ 6-ით ნუ ყველა რიცხვი რა თქმა უნდა თავისი მისტიკა და სიღრმე აქვს, მაგრამ აი 7, 6 მაინც ეს არის ადამიანები, რომლებიც დაბადებულები არიან სიყვარულისთვის, კომფორტისთვის. ისინი მუდმივად ეძებენ სიყვარულს, კომფორტს და ძალიან უნდათ მოიპოვონ მატერიალისტური სამყარო იმისთვის, რომ შეიქმნან კომფორტი. და 6-იანები არიან დედამიწის მოსახლეობის სულ 3%. ხო, ყველაზე ცოტა და ყველაზე მეტი ესე არ არის ცნობილი ყველაზე მეტი, მაგრამ 6-იანები არიან ყველაზე ცოტა და ამბობენ, რომ არიან ბრილიანტები ჩვენი საზოგადოების. სადაც არის 6-იანი, იქ არის ინვესტიციები, იქ ჩდება შესაძლებლობები, ძალიან ლაკი ესე იგი ციფრია, ასე ვთქვათ და ყველაფერს აკეთებენ, ნუ ძალიან სიყვარულით და 7-იანი ცოტა ცივად თუ მოქმედებს და ესე რაღაცნაირად სწრაფი რეალიზაცია ჭირდება, ანუ წარმატების ფორმულა არის, რომ ნახე ცივად კი არა კომფორტული ურთიერთობებით და სიყვარულით გააკეთოს რაღაცები და იმოქმედოს, შემდეგ უკვე გადავიდეს 8-იანში, ეს არის ნაბიჯი წინ და მიზანი, ანუ აი რაც არის შედეგი, იქამდე მივიდეს უკვე აი ამ გზით. ესე იგი, ყველა რიცხვის მიზანი არის, რომ წაიწიოს ერთი ნაბიჯი წინ. ნაბიჯი უკან, ნაბიჯი წინ. შესაბამისად, თუ არის 6-იანი, მისი მიზანი არის, რომ გახდეს 7-იანი. ანუ 5-ში გადავიდეს და მერე 7-ში. ჯერ უკან უნდა გადავიდეს. ვა, რატო ეგრე? ანუ წარმატების ფორმულა არის ნაბიჯი უკან, ნაბიჯი წინ. რო გეგონება იმას. ანუ ნაბიჯი უკან 6-იანი ნახე, 6-იანი ზარმაცია ზოგადად არ უყვარს დიდად სწავლა, მუშაობა, დაბადებული იმისთვის რომ მიიღოს სიამოვნება. და მისთვის პირიქით 5-იანში უნდა გადავიდეს, ჩართოს ლოგიკა, ისწავლოს და დაიწყოს მოქმედება. ანუ თან სამობითობის პრინციპიც ხო შემოდის, იმიტომ რომ თუ ხარ ერთ სიტყვაზე 6-იანი, 5-იანიც გჭირდება შენი განვითარებისთვის და შესაბამისად 7-იანიც. აი მაგალითად 5-იანს არ შეუძლია მიზნების დასახვა და ჭირდება ყოველთვის 4-იანი და შემდეგ გადავა 6-იანი. 4-იანი სახავს მიზნებს რეალურად და 5-იანს არ შეუძლია მიზნის დასახვა დიდად, რა შეუძლია ლოგიკური სწორი მოქმედება განახორციელოს. აი ყველა ციფრი, ანუ რეალურად ყველა ციფრს აქვს თავისი კონკრეტული დახასიათება და თავისი დუალობა, პლუსი და მინუსი. ანუ თუ არის ადამიანი ფსიქოემოციურ პლუსში და რეალიზებული ახასიათებს დადებითი ამ ენერგიის, თუ არის მინუსში, აი მაგალითად შენ 7-იანი ხო, პლუსში ხარ ძალიან მაგარი კრიზის მენეჯერი, შეგიძლია სწრაფი რეალიზაცია გააკეთო იდეების, მაგრამ მინუსში შეგიძლია კრიზისი შექმნა. ხო. და ქაოსი. რეალურად, აი დუალობა რა და ეგ დამოკიდებულია თუ რამდენად ხარ სხეულის დისციპლინაში. რამდენად ეცახს მაგებს, აი მილაგდება მეც სურათ ხატები გონებაში, რამდენჯერ შეიძლება ქაოსი გომიწვია თუ უმნიშვნელო იმებში, აი მეგობრები რო გეგმოთ, წავიდეთ სადმე კაფეში და აი მე რო ჩავიბარე რომ მოდი დავაორგანიზებ ყველას დაურეკავ, მაგრამ თუ ისე არ წავიდე ყველაფერი გეგმის მიხედვით და შეიძლება პირიქით უარესი ქაოსი შემეკრა, ან პირიქით ძალიან მაგარი წესრიგი. ზუსტად. საინტერესოა და ეხა ეგ იდეა მომივიდა რომ ხო შესაძლებელია რომ სიტყვაზე მე ვარ 7-იანი და შესაბამისად ჩემი განვითარებისთვის და რაღაც მეორე მხარდაჭერა მჭირდება 6-იანი. ხო შეიძლება ეს 6-იანი ადამიანის სახით მომევლინოს. სიტყვაზე იყოს ჩემი მეგობარი 6-იანი და მან დამანახოს ის რაც მე მჭირდება. არა მე თვითონ გადავიდე შინაგან 6-იანში. შენ თუ ქცევა არ შეცვალე.
ანუ მაშინ ვერ გამოდიხარ ენერგიიდან. ის 6-იანი ვინც მოვა შენ ცხოვრებაში, უბრალოდ მაგალითი იქნება, აი როგორ იქცევიან ზოგადად 6-იანები. მაგრამ შენ რეალურად, ანუ წარმატების ფორმულა არის ზუსტად ეგ, რომ აი მე მაგალითად ვარ 9-იანი. 18 რიცხვში ვარ დაბადებული. 9-იანები არიან ზე ემოციური ადამიანები და უნდათ ყველას დახმარება, რეალიზაციას ახდენენ იდეით და ძალიან ბევრ ენერგიას ხარჯავენ ამ ყველაფერზე. მე ადამიანებს ყოფენ მადლიერი, უმადური, იმიტომ რომ ყველას ეხმარებიან და ჩემთვის არის წარმატების ფორმულა რვიანში გადასვლა და ემოციების გათიშვა, ნახე? და რვიანმა შეიძლება მე დამანახოს, როგორ მოქმედებს ემოციების გარეშე, მაგრამ მე თუ არ გავთიშე ეს ემოციები შესაბამისად ვერ შევძლებ. ჩვენ შეიძლება მაგალითი ვნახოთ რვიანის როგორი არის, მაგრამ უშუალოდ ქმედება ჩვენ თვითონ უნდა განვახორციელოთ. აი მე უნდა ვმართო ემოციები, იმისთვის რომ ემოციები ვმართო, ისიც ჩადებული ანუ ამ სიუცაიში, რომ რა უნდა გავაკეთოთ, რომ ვმართოთ ემოციები, რომ რამდენად მნიშვნელოვანია სხეულის დისციპლინა იმისთვის, რომ მივიდეთ გონების დისციპლინამდე, რაც არის ემოციების მართვა. და ნახეთ ცნობიერების განვითარებაზე რო არის საუბარი და უნდა განვავითაროთ, რომ რა არის, ხო? ანუ ზუსტად გვეუბნება ეს სწავლება, რომ გვაქვს ცნობიერი, ქვეცნობიერი. ცნობიერი ეს არის ჩვენი ზეობიექტური რეალობა, ჩვენი გონება. რა არის ჩვენთვის მიზანშეწონილი, ხო? და ქვეცნობიერი ეს არის დახურული ჭკუის პროგრამა, სადაც არის 4 ასპექტი. პირველი ასპექტი ეს არის დახვეწილი ინტელექტი და ეს არის გონების ნაწილი, იმიტომ რომ ერთადერთი ასპექტია, რითიც დახურული ჭკუის პროგრამიდან ანალიზით გადავდივართ გონებაში. მერე არის უკვე ჩვენი ესე იგი მეხსიერება, სადაც არის 9 ძირითადი ემოცია, მაგალითად ორიანები არიან მეხსიერების ასპექტში დაბადებულები და ამიტომ ის თელს ხეულში აქვთ ეს მეხსიერება და 3 დღე ჭირდებათ იმისთვის, რომ ეს ხეულმა გასცეს პასუხი და მიიღონ გადაწყვეტილება. ამიტომ ძალიან უჭირთ გადაწყვეტილების მიღება. მესამე ასპექტი არის ეგო და მეოთხე არის სიამოვნება. ეგოს მუდმივად უნდა სიამოვნება და როდესაც ღებულობს ამ სიამოვნებას, ყველაზე დიდ ილუზიაში მაშინ ვარდება. ამ ემოციებშიც აი სიყვარული, ბრაზი, შიში, შურე, ყველაფერი, ხო? ერთადერთი ემოცია არის სიმშვიდე და პოზიტიური მდუმარება, რომელიც უკავშირდება ამ დახვეწილ ინტელექტს, რაც არის ანალიზის ადგილი და გამოდის აი ამ დახურული ჭკუის პროგრამიდან და ძირითადად სულ ვართ მანდ რა, ანუ გმინდა არ მინდა მსიამოვნებს, არ მსიამოვნებს რეჟიმში ვცხოვრობთ. არ ვსვავთ იმ კითხვას, რამდენად მიზანშეწონილია ჩემთვის ესა თუ ის აქციელი და გვეუბნება სიუცაი, რომ არის 3 რეალობა: სუბიექტური, ობიექტური და ზეობიექტური. აი სუბიექტურში ჩვენი ეგო უფრო წინ არის ვიდრე მიზანი. და შენ გინახია სამსახურებში საქმიანობის დროსაც, სადაც ადამიანები თავისი სიმართლის დასამტკიცებლად და აი ეგოს გამო საერთოდ აღარ აინტერესებთ რა არის მიზანშეწონება. ობიექტურში პირიქით მიზანი არის უფრო წინ ვიდრე ეგო და ეგეც ცოტა საშიშია რატო? ხო, ზუმ აუტ არის რომ ყველაფერს ისე. მაგრამ მიზანი თუ ხდება უფრო წინ, მაგ დროს ცოტა საშიშია, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს მაგალითები, როგორ ეწირება ხალხი რევოლუციას, მაგალითად ან რაღაცა იდეას, იმიტომ რომ და ნუ ეგ ცუცაი გვეუბნება, რომ ფასეულობას წარმოადგენს ჩვენი სიცოცხლე მხოლოდ. თუ არ ვიქნებით ჩვენ, არ იქნება არაფერი. და ზეობიექტური რეალობა ეს არის ადგილი, სადაც ისმევა კითხვა, რამდენად მიზანშეწონილია ჩემთვის ესა თუ ის აქციელი. აი შენ როგორც 7-იანი დახურული ჭკუის პროგრამაში თუ დარჩები, იმოქმედებს, მაღიარებს, არ მაღიარებს რეჟიმში და ზეობიექტური რეალობაში ტყვის საერთოდ არ აქვს მნიშვნელობა. ჩემთვის მიზანშეწონილია, რომ დაუკრა ამ კონცერტზე და ჩემი მიზანია რომ ეს გავაკეთო და სტრატეგიით ვიმოქმედო და ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა ვინ მაღიარებს. აი რო დაინახოს ხაობა რა, ანუ ეს არის. და 7-იანებისთვის კიდე აი რა აქტივობა არის სიტყვაზე, ის იოგის გარდა, ნუ ეგ როგორც მივხვდი, იოგა და ფიზიკური აქტივობა არის ერთგვარი ხელსაწყორო, მყარად ჩავიდგათ ფესვები მიწაში, რომ შემდეგ ის პოტენციალი რაც არის 7-იანებში, უფრო ესე ვთქვათ, კარგი და ლამაზი მყარი ხე აღმოცენდეს მაქედან. და უშუალოდ აი რა ნაყოფის გამოღება შეუულიათ 7-იანებს და ხო რა სახი, იმიტომ მე მაგალითად ვარ მუსიკოსი, ვაკეთებ მუსიკას და თან ვასწავლი ახლა დრამ თერაპიას, აი უფრო სხვა იმაშიც გადავედი. მაინტერესებს სწორად გილას ვარ. ესე იგი ნახე 7-იანი არის აი მართლა ერთადერთი ენერგია, რომელსაც ყველგან შეუძლია რეალიზაცია გაუკეთოს საკუთარ თავს, იმიტომ რომ აი მართლა თავის მაგივრად ვარსკვლავი აქვს. აი პიკასოდან დაწყებული გაუდიდან დამთავრებული აი ყველა ტიპები ხო აი ვინც აი მართლა
გენიალურ რაღაცებს ქმნიდნენ, იყვნენ შვიდიანები. ხო. მაგრამ ეს ხოთი შორის გაუდიზე მქონდა ეს ინსაიტი, შარშან ვიყავი ბარსელონაში და ხო ცნობილია, რომ ფეხით დადიოდა საგრადა ფამილიაში თავისი სახლიდან და რამდენ კილომეტრს გადიოდა დღეში, იმიტომ რომ სულცაი გვეუბნება, რომ მინიმუმ 7 კილომეტრი უნდა ვიაროთ დილიდან, რომ ავწიოთ ენერგია. და გაუდი იყო მაგალითი იმისი, რომ მართლა რა გენიალური შეიძლება შვიდიანი იყოს, როცა არის სხეულის დისციპლინაში. აქედან გამომდინარე, ნებისმიერი სფერო, სადაც სწრაფ რეალიზაციას გაუკეთებ იდეებს, შეგიძლია, ყველაფერი შვიდიანს შეუძლია ყველაფერი გააკეთოს რეალურად და მასში ნაკლებად ფინანსები, ნაკლებად ბუღალტერია, იქ უფრო სამიანის თემაა. ხო, საერთოდ ჩემი თემა ბიზნესი, ფინანსები, ხო, ეგ ცოტა გეთახმები. უფრო იქ სადაც არის ხელოვნება, ექვსიანებიც, შემოქმედებით, შვიდიანებიც, კრეატივიც, ხელოვნებაც არის მათში ჩადებული და ეს იდეების სწრაფი რეალიზაცია, სადაც შეიძლება პროექტებსაც ფანტასტიკურად მართავენ, ანუ გააჩნია უბრალოდ ენერგიის მენეჯმენტის ისეც კი, ყველაფერი დამოკიდებულია ენერგიის დონეზე. ხო. ან არის ძალიან კრიზის მენეჯერი, ან პირიქით ქმნის კრიზისს და ქაოსს. ხო. ან ერთიან მეორე და ისეც საინტერესოა, რომ ყველა რიცხვს აქვს თავისი პროფესია და შესაბამისად რო არის რომ პური მაცხოსო ზუსტად ეგ პრინციპი არის. რა მაგარია, რომ ეს ყველაფერი გვაქვს უკვე ხელმისაწვდომი და ბავშვებთან მიმართებაში ჩემი შვილები მაგალითად ერთის 5-იანია, მეორე 3-იანია. ზუსტად ვიცი რა მიმართულება უნდა მივიცე და რა არის მათი სწორი რეალიზაცია. ხო, სწორი პოტენციალი განავითარო. კიდევ საერთოდ როგორ ველაპარაკო, როგორ ვეკო, ხა 5-იანები დაბადებულები არიან დახვეწილ ინტელექტში. ეს არის ჭკუის პროგრამის ერთ-ერთი ასპექტი, ხო? სადაც გავდივართ უკვე გონებაში და ცივები არიან ცოტა, და ყოველთვის პრობლემა იყო, რომ არ ჩამახუტებინებ და რაღაცა ეს. ჩემი ძმაკაცი არის 5-იანი და ეგეც ზუსტად ეხა რო გავიხსენე. ხო, არ უყვართ. ვფიქრობდი, რატო ნეტა და ეს ყველაფერი რომ ვისწავლე, უკვე მესმის. მეორე შვილი არის 3-იანი. სულ აპარაკობს, სულ აანალიზებს, 3-იანები არიან ცოდნის გურუები. მთელი დღე აანალიზებენ ყველაფერს და არ მოქმედებენ. ანუ მე უჭირთ მოქმედება და დაწყება მოქმედების და ეხლა უკვე მესმის რატოა, თქვათ, უკა ეგრე და უკვე ვიცი როგორ მივუდგე. ხო, ანუ ეგ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პირველ რიგში სიუცაის მიხედვით ჩვენ თავზე ვიგებთ, რომ ჩვენი რიცხვის მიხედვით რა ჯობია რომ გავაკეთოთ და რა პირიქიდან დაგვაზარალებთ. მოკლედ ვიმეცემ უკვე საკუთარ თავს და ასე ვსწავლობთ სხვა ადამიანებს როგორ მიუდგეთ, რომ თუ ხედავთ 5-იანის მაგალითზე რომ შეიძლება არ იყოს ისეთი გულგახსნილი და მხიარული და არ ვიცი აკვეს რაღაცეებში, რანაირად შეიძლება ისე ემეგობრან მიუდგე, რომ შეინარჩუნოთ სიტყვაზე ურთიერთობა და შექმნათ რაღაც ერთად რა. 5-იანებთან აქვთ ძალიან ესე ამბობენ ღია გულის ჩაკრა, ანუ ძალიან მარტივად წყინთ. ხო. და შემდეგ ამ წყენას იდებენ გულში და რეალურად ყველაზე მეტ ენერგიას მაგაზე კარგავენ და ეხლა რაღაცნაირად რომ ვიცით უკვე ეს ყველაფერი სხვანაირად ველაპარაკებით ადამიანებს რეალურად ყველამ უნდა ისწავლოს ჩემი აზრით. გეთანხმებით, ეხლა რასაც ვუბრალოდ ეს რო ყველა მიცოდეს, ვიქნებოდი ყველაფერი თავის ადგილზე უფრო დალაგებულა და მაინტერესებს უკვე როცა პირველად შეეხეთ სიუცაის სამყაროს ესე ვთქვათ რა იყო ის პირველი გარდამტეხი ცვლილებები რაც აღმოაჩინეთ და ის საიდან დაიწყეთ დაკვირვება და ცვლილებების შეტანა, იმიტომ რომ ეს ხო არ ხდება ერთბაშად ეგრევე რომ ყველაფერი იცვლება, არა ეს ხდება ეტაპობრივად, შეიძლება ჯერ პირადში შეიცვალოს რაღაც ან ფინანსურ მხარეში, პროფესიულ მხარეში, რა ასპექტებში მიმართეთ ესე ვთქვათ თქვენი ცოდნა რომ უფრო ცვლილებები გენახათ. ანუ რეალურად 34 წლის ასაკიდან, 33 წლის ასაკში ჩამერთო უკვე მისია 4, რადიკალურად შემეცვალა ქცევა და დაიწყო ახალი ცხოვრება დაიწყო რეალურად 34 წლის ასაკიდან და ზუსტად მალევე წავიდა დეიდაჩემის სასწავლებლად, ეს ყველაფერი უკვე ინფორმაცია მქონდა და დაიწყე დაკვირვება. პირველ რიგში დაიწყე ახალი სამსახური დავამთავრე მაგისტრატურა, გადავედი ახალ სახლში საცხოვრებლად და რეალურად დავიწყე განვითარებაზე, ცნობიერების განვითარებაზე მუშაობა. ის სამსახური, რაც მე მაქვს და სადაც ვმუშაობ, არის რეალურად ჩემი სწორი რეალიზაცია. იქ მაქვს კრეატივი, რეალურად მისია 4-ის რეალიზაცია არის კრეატივი, მარკეტინგი და ცოდნის გადაცემა, მაგრამ დავიწყე თუ არა სექტემბერში ამ ცოდნის გადმოცემა და გავაკეთე ინსტაგრამი და უკვე 12,000 გამომწერი მყავს ამ რამდენიმე თვეში.
დავიწყე თუ არა კეთება ადამიანებისთვის და სარგებელის მიცემა, აი, არ ვიცი რამდენი პროცენტით, მაგრამ ძალიან გაიზარდა ჩემი ენერგიის დონე. შეიცვალა ჩემი, ნახე, როგორ გითხრა, ყველაფერი შეიცვალა დაწყებული შესაძლებლობებიდან, ანუ ისეთი რაღაცების დაანახვა და გაკეთება დავიწყე, რასაც აქამდე საერთოდ ვერ შევამჩნევდი. წელს საერთოდ ამოღებული მაქვს, რადგან პირადი წელი 7 მაქვს და ვარ დისციპლინაში, საერთოდ ამოღებული მაქვს ალკოჰოლი, სიგარეტი, ყველაფერი ისეთი რაც ენერგიას მართმევდა და ამან კიდევ უფრო ამიწია, მოკლედ ენერგიის დონე და ჩემი ცხოვრება რაღაცნაირად სრულად შეიცვალა. დაახლოებით, აი, არ ვიცი, ალბათ უკვე 1 წელი გავიდა იმის მერე, რაც მე დავიწყე ამის სწავლა და შევიყვანე უკვე ყოველდღიურობაში. ჩემი ცხოვრება გახდა ბევრად უფრო მარტივი, ბედნიერი, რაღაცნაირად ეს ენერგია ამეწია. აღარ ვიციკლები რაღაცებს, იმიტომ რეალურად ჩაციკლულობა და ის მომენტი, როდესაც ჩვენ ნახე ეგოს აქვს 3 სტადია, აი პირდაპირ დაგანახო. ეგო იტანჯება, ნიჰილისტური ეგო და ეგო ეძებს ბედნიერებას. ჩვენ ყველას გვაქვს ჩვენი ჭკუის ილუზიები ამ ცნობიერის ციფრიდან გამომდინარე და გვერდთვება დაუთანხმებლობა. 7-იანებს აღიარება, როცა არ აქვთ მაშინ, 9-იანებს, როცა უსამართლოდ ექცევიან და ასე შემდეგ. 1-იანებს ეგოიზმის გამო, როცა ყველაფერი ისე არ არის, როგორც მათ უნდათ. 2-იანებს, როცა მათი არ ესმით. 3-იანებისთვის, როცა უსამართლოა ყველაფერი და ეს ოღონდ მათ თავშია წარმოდგენა, ხო? 4-იანებისთვის, როცა არაკეთილსინდისიერია. 5-იანებისთვის არასწორი. 6-იანებისთვის არაკომფორტული და 8-იანებისთვის, როცა არ აქვთ შედეგი. ამ მომენტში ერთვება დაუთანხმებლობა და ადამიანები გადავდივართ ეგო იტანჯება სტადიაში და ეს რა არის? ვიბრძვით, ველოდებით, ვიმედოვნებთ, ვამტკიცებთ, გვერდთვება შიში, ანუ აი ჩამონათვალი კონკრეტული, რაშიც ადამიანები 80% იმყოფება ყოველდღიურად და თუნდაც გარეთ ფეხით რომ დავდივარ ხოლმე, სულ მესმის ეს მომენტი, რომ ადამიანები როგორ აი ამტკიცებენ, იბრძვიან, ელოდებენ. ეს არის როცა ეგო იტანჯება. ეს არის მდგომარეობა, სადაც ჩვენ ვართ აი survival mode, აი გადარჩენის მდგომარეობაში და ჩვენ იქ არ გვაქვს კრეატივი, არ გვქმნით არაფერს. მუდმივად ჩვენი ეგო იტანჯება, ოღონდ ეს ყველაფერი ილუზიაა ჩვენი ჭკუის და მიზანი არის რომ მოვიდეთ სიმშვიდეში და ამას ვაკეთებ ცხეულის დისციპლინით პირველ რიგში და დილით თბილი წყლის დალევა, სიარული, აი მაქსიმალურად დისციპლინა. და ეგო ეძებს ბედნიერება სტადიაში გადასვლა არის მიზანი. ეს არის ადგილი, სადაც ჩვენ სრულად ყველაფერზე, რაც ხდება ჩვენს ცხოვრებაში, ვიღებთ პასუხისმგებლობას, ვაღიარებთ, რომ ფასეულობას წარმოადგენს მხოლოდ ჩვენი სიცოცხლე, არავის არაფერს აღარ ვაბრალებთ, ნახე, თუ ამბობენ, აი რატო ვერ ვშოულობ ბევრ ფულს, იმიტომ რომ ძირითადად ვართ ეგო იტანჯება სტადიაში. თუ ვართ ეგო ეძებს ბედნიერებაში, მაგ შემთხვევაში ვიღებთ პასუხისმგებლობას, ენერგია უკვე მოძრაობს ჩვენს სხეულში, ეს ბლოკი აღარ იკეტება, ასე ვთქვათ, ჩვენი ენერგია და შესაბამისად, როცა აღარ ვიმედოვნებთ, აღარ ველოდებით, აღარ გვაქვს იმედგაცრუება და ჩვენ მოქმედებთ სტრატეგიით. აი მიზანი ზუსტად ეს არის, რომ დავინახოთ რა არის ჩვენი ილუზია, რა არის ეს ეგო იტანჯება და ნიჰილისტური ეგო ეს არის მდგომარეობა, სადაც ანუ დავადებები იჩენს თავს და აი ადამიანს არაფერი აღარ აკვირვებს. ხო გინახია რა აი აღარაფერი ნიჰილიზმში რო არის გადასული და ერთგვაროვანი. აი მიზანია რომ ნახე აიღე მოდი პასუხისმგებლობა შენს ცხოვრებაზე და გადადი აქეთ, სადაც შენ თვითონ შექმნი იმ რეალობას, რაც გინდა. უბრალოდ აღარ დაელოდო, აღარ გქონდეს იმედია, რაღაცა მოხდება და შეიცვლება. სხვათა შორის მისია 7-ს, აი ხა რომ გექნება უკვე 33 წელს, მერე შეგრძნება აქ, რომ ნახე, აი რაღაცა უნდა მოხდეს და მერე ყველაფერი კარგად იქნება. და საერთოდ შეგრძნება აქვს, რომ რაღაც გრანდიოზულისთვის არიან დაბადებულები რა. და აი ზუსტად ეგ არის ჩვენი პროგრამა, რომ დავინახოთ, რომ ეს რეალურად არ არსებობს, ხო? ეს არის პროგრამით ჩადებული. მოდი იმოქმედე. აი დაიწყე მოქმედება, აიღე პასუხისმგებლობა რა, ნუ შენ ხელში და ანუ რეალურად ყველა რაც პროგრამაში იბადება და მაგ პროგრამის გაშიფრვას ვაკეთებთ შემდეგ, რომ არ ვიყოთ მაგ პროგრამის მონები, არამედ გაცნობიერებულად ვიმოქმედოთ ამ მატერიალურ სამყაროში. ჩვენ პროგრამიდან ვერასდროს ვერ გამოვალთ, უბრალოდ ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ რა არის ჩვენი პროგრამა და გამოვიდეთ სუბიექტური რეალობიდან ობიექტური. ხო, ანუ უბრალოდ აღქმა იცვლება და ანუ ხარისხი იცვლება, თორე პროგრამა ესე იგი როგორც თქვით, სულ იქნება. სულ 7-იანი იქნება, სულ გენდომება, შენ ეგოს ენდომება, რომ გაღიარონ.
მაგრამ იმ მომენტშივე თუ გაანალიზებ, რომ ეს შენი ჭკუის ილუზია და რეალურად ეს ყველაფერი არ არსებობს, ბევრად უფრო გაგიმარტივდება მოქმედება და აღარ დაელოდები მაგ ყველაფერს. ეხა გამახსენდა ინდოელები რო ეძახიან აი ამ ილუზორულ სამყაროს მაიას, რომ ეს ყველაფერი არის მოჩვენებითი და ამ სამსარის წრეზე რო ტრიალებთ. ეგ შეგვიძლია ალბათ გავაიგივოთ მაგასთან, რომ ის უფრო ძველი არის. და ეს რახან ხო იქ რა თქმა უნდა სხვა სპეციფიკა აქვს, მაგრამ აქაც რო თქვით რომ აი ამ პროგრამაში ტრიალებთ და ეს ტრიალი ხდება იმ შემთხვევაში თუ აი ვერ ხვდებით რატო ხდება ეს ყველაფერი და როცა უკვე გვაქვს აი ამ მშვენიერი ხელსაწყო რომ ვიცით რომ თუ მე ვარ 7-იანი ესე და ესე ჯობია ვიმოქმედო შესაბამისად უკვე რაღაცებს აღარ ვაკეთებ თქვენ როგორც თქვით რომ ალკოჰოლს და სიგარეტს წელს არ ვსვამ, იმიტომ რომ ამას მეაქვს ენერგია 7-იანებისთვის განსაკუთრებულად და 8-იანებისთვისაც ხო არა მეც არ ვეწევი ხო ზოგადად არავისთვის მაგრამ როცა ვეწეოდი სიგარეტს, კი შეიყო მომენტები, რომ ენერგიის ნაკლებობა მქონდა და ეგეთი რაღაცები. ხო და ალბათ ეგ არის უკვე აი მაგ სამსარის წრიდან გამოსვლა, რომ აი მაგ პროგრამაში კი რჩები, მაგრამ უფრო ცნობიერად ხარ და სხვანაირად, მაგრამ მართავ რეალურად რა, ანუ შენ რეალობას და ანუ როგორ გითხრა, იმდენად უკვე გაცნობიერებული ხარ და გესმის რატო მოქმედებ და რატო ფიქრობ ესე. თან ეს მატრიცაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი კომპეტენციები, რითი დავიბადეთ, ხო? ანუ ეგ გვაძლევს ინსაიტს იმაში, რომ რა გვაკლია. მაგალითად, სამიანი ვისაც არ გვაქვს დაბადების თარიღში, კომპეტენცია ანალიზის არ გაგვაჩნია. ამიტომ ვიცით, რომ უნდა დავიმუშაოთ ეს კომპეტენცია და ჩვენ კონკრეტული ნაბიჯები უნდა გავაკეთოთ ამისთვის. მაგალითად, როცა გვაქვს პირადი დღე 3, ფანტასტიკური დღე არის ეს იმისთვის, რომ დავიმუშაოთ ეს კომპეტენცია. 3 ზოგადად ანალიზი და დროს გამოხატავს. ნახე, ჩვენ შეიძლება მიზანი დავსახოთ, მაგრამ დედლაინი თუ არ ექნება მიზანს არავინ არ იცის, როდის გავაკეთებთ და 3-იანი ასევე აი დროის გამომხატველი, აი მივაწეროთ ჩვენს მიზნებს კონკრეტული დროები დავიწყოთ ანალიზი, აი ყველა ციფრს აი მატრიცაში აქვს და რა გვაქვს, რა გვაკლია, იმიტომ რომ მიზანი არის რეალურად რომ დავიმუშაოთ, შევავსოთ ეს ჩვენი მატრიცა, თუმცა შეიძლება ერთი ცხოვრება ამისთვის არ გვეყოს, იმდენად რთულია ეს ყველაფერი გავაკეთო. ხო, ეს ძალიან რთული პროცესია და ამის გამოღვიძა დანახვა შეიძლება ასევე ძალიან გვიან ასაკშიც მოხდეს. კი ბატონო. და ეს რო ალბათ და ადრეული ასაკიდან რო ისწავლებოდეს და აი თქვენ როგორც უკვე თქვენ შვილთან ისე მუშაობთ რომ ხან 5-იანი და 3-იანი აძლევთ კონკრეტულ ესე ვთქვათ კალაპოტებს რო განვითარდნენ, ეგ ალბათ გვიან ასაკში საოცარ შედეგებს მოგცემს. თან ანუ ადრე ასაკში იმიტომ არის ძალიან კარგი, რომ ნახე ძალიან სქელია დაჯერებები უკვე ასაკში და რეალურად აი სქელი დაჯერა, აი ჩაბეტონებულია ჩვენი დაჯერებები რა და რეალურად დაჯერებები რაც უფრო დრეკადია და ჩვენი ეგო რაც უფრო თხელია, მით უფრო მარტივია ახლებურად მოვიქცეთ. აი ხო ბებიები რო ამბობდნენ და ბაბუები რო აი ჩვენ დროს ესე იყო. ნახე ისინი არ ცვლიდნენ თავის დაჯერებებს და აღარ მოქმედებდნენ ახლებურად. შესაბამისად ხო ჩაბეტონებული იყო. ჩაბეტონებული და რაც უფრო ახალგაზრდა ადამიანი და თან აი რაღაცა კონკრეტულს რო იღებს ჩვენი ეგო რაც უნდა, მე რწმუნდება რომ კაია ეს სწორია, ყალიბდება ნეირონული შენაერთი და всё, აი ეს არის ჩვენი სხეულის მეხსიერება. ავტოპილოტზე მოქმედებთ შემდეგ. აი როგორც მანქანას თავისით ვატარებთ, იგივენაირად ცხოვრებაშიც ვიქცევით ავტომატურად. აი რაღაცა შეიძლება კონკრეტულ სურნელზეც კი რაღაცა გაგახსენდეს ემოცია. აი და ის სხეულმა ის გაგახსენოს, რაც იგრძენი მაშინ და რეალურად ეს არის შეცდომა, ხო? ეხა შეიძლება სხვა რაღაცა იგრძნო. და აი ზუსტად მაგის ცვლილება არის მნიშვნელოვანი ჩვენი დაჯერებების მარტივად. აი თუნდაც აი ქალურ ენერგიაზე რო საუბრობენ, აი ქალებისთვისაც, ხო? აი მამაკაცური ენერგია რო აი ვიტყვი რომ ესე იქნება და ესე გავაკეთებ. პირიქით, რაც უფრო აი დრეკადია ქალი და მარტივად იცვლის, თქვათ, აზრს. აი ეხლა რაღაც ძალიან აქტუალურია, რომ აი ქალები გახდნენ ძალიან ისეთი ძლიერები, ხო? და აი რაღაცა მე ამას მივახწევ, ამას გავაკეთებ და აი აღარ შევჭამ შაქარს და всё, ხო? აი რაღაც ამ რეალურად ეგეც არის ძალიან დიდი შეზღუდვა და ეგეც არის მამაკაცური ენერგია რა, იმიტომ რომ ну აი ერთი დღე შეიძლება მოგინდეს და შეჭამოს შაქარი და არ უნდა ჩავარდე თვითგვემაში ამის გამო. ხო, აი მარტივად უნდა ცვლიდეთ აი ამ რაღაცნაირ დაჯერებას. ხო, ანუ ისე არ უნდა თქვათ, რომ აი ამას ცხოვრებაში აღარ ვიზამრო. ანუ შეიძლება რაღაც პერიოდი კაი იყოს ეს რა თქმა უნდა დეტოქსისთვის, ჯანმრთელობისთვის ზოგს, ну ეხლა აქვს რაღაც ალბათ ისეთი
პრობლემა, მაგრამ ეგ არ უნდა იყოს ისეთი, რომ აი всё, მაგის გამო აღარაფერს აღარ ვიზავ. ალბათ ხო მაგას გულისხმობ, რომ არ უნდა იყოს ეგეთი ხო. უნდა შევხედოთ ბევრად ცხოვრებასაც და ჩვენ დაჯერებებსაც და ეს ეგოს თემა, აი უფრო რბილი უნდა გქონდეს იმისთვის, რომ ახლებურად ვიმოქმედოთ და მარტივად ვადაპტირდეთ სიტუაციებთან. ანუ ზუსტად ეგ არის, როცა გაქვს ანალიზი ჩართული და თუ ემოციებში ხარ და აი 80%-ში ასე ვთქვათ რა, ანუ იმ ადამიანების მაგ შემთხვევაში არ გაქვს ანალიზი ჩართული და აი რაღაცნაირად ვაწვევით ამ ჩვენ დაჯერებებს რა ესე და всё არ ვცვლით და ნუ რეალურად ეგ ძალიან ხელს გვიშლის და ასაკში რთულია. ხო, ასაკში უფრო რთულია. აი შეცვლა არის ძალიან რთული რა და მაგადა გამომდინარე პირიქით მინდა რომ ყველა მისწავლოს ეხლა ადრე გაიგოს ეს ყველაფერი. ხო, არა მართლაც ეხლა რასაც საუბრობთ აი ძალიან საოცარი ხელსაწყოარი და მე არ დავხარჯავდი ამდენ დროს და ენერგიას იმ ბექგრაუნდით რაც მაქვს და საერთოდ ახალ იმაში არ გადმოვიდოდი რომ არ იყოს ეს მუშა და ნამდვილი ხო რა იმიტომ რომ მშვენივრად ცხოვრობდი და ანუ არ მქონდა რაღაცა რეალურად ის მომენტი რომ არ ვიყავი რეალიზებული და აი მოდი ახლა ციფრების ფსიქოლოგიას ვისწავლი ანუ რეალურად რომ დავინახე რამდენად მუშაობს და ჩემს თავში შევცვალე ამდენი რაღაც მომინდა რომ როგორც ცხრიანს ანუ ადამიანებს გადაუცე და მისია 4-ის რეალიზაცია ეს არის ზუსტად რომ გადასცეს ცოდნა და იმდენი ახალი ადამიანი გავიცანი და იმდენად კარგი შედეგებია აი იმდენად ხო აი ენერგია ისე ამიმაღლდა რომ არ წარმომიდგენია ხო რომ ეს არ ვაკეთო ეს ყველაფერი და თქვენ ახსენეთ ახლა ცვლილებები და აი ცვლილებაზე მინდა რომ ეგეთი კითხვა დაგისვათ რომ აი სიტყვაზე აი ვიღაც ადამიანები არიან ისეთ სამსახურებში სადაც დიდად არ სიამოვნებთ მუშაობა მაგრამ უწევთ ფინანსების გამო და ალბათ აი ეს რაც თქვით რომ პასუხისგებლობის აღება უნდა გააკეთონ რომ მაგათი რიცხვის და ესე ვთქვათ სულის გზა რაც არის მაგას მიმართონ მაგრამ ეს შეიძლება იყოს ისეთი რთული რომ აი ჯერ რაღაც პასუხისგებლობები გაქვს აქ აკეთებ ამას მაგრამ რომ მიატოვო აი ეს გზა ბუნდოვანი არის არიცი რა გააკეთო საით წახვი და საით ჩაასხა შენი რესურსი და შეიძლება ფინანსური მომენტიც და შემოსავალიც მალე არ დადგეს ხო ამას დრო ჭირდება აი ალბათ ყველა რიცხვს თავისი სპეციფიკა ექნება რა ჯობია და როგორ ჯობია, მაგრამ რამე ისეთი ზოგადი ხო არ არის, რაც შეიძლება ყველა რიცხვს. ესე ვთქვათ, ურჩიოთ რომ ხო. ნუ პირველ რიგში უნდა გავიგოთ რა არის ჩვენი საკუთარი პროგრამა, ეს არის პირველი. მე გავაკეთოთ ანალიზი, რომ სად ვართ თუ არა სწორ რეალიზაციაში. თუ არ ვართ სწორ რეალიზაციაში, ეგო იტანჯება. ხო. ეგო იტანჯება და ეს არის მდგომარეობა, სადაც ჩვენ ძალით დავდივართ სამსახურში, ვაკეთებთ იმას, რაც არ გვინდა, იქ ერთობა მორალი. კი, მორალი ირთვება, მატრიცა აღარ მუშაობს, ჩვენი კომპეტენციები აღარ მუშაობს, დამუშავებაზე უკვე ზედმეტია საუბარი და ვართ მორალში. რას ვურჩევ ყველას? აი მე მაგალითად, ხო? გარდა იმისა, რომ მაგ ბიზნესი ვმუშაობ კონკრეტულ სამსახურში, გავიგე, რომ ჩემი სწორი რეალიზაცია არის ცოდნის გადაცემა. აი ამ ყველაფერთან ერთად დავამატე და ვაკეთებ ამ ყველაფერს. ხარ თქვათ რაღაც კონკრეტულ სამსახურში, გეუბნებ რომ შენთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ გქონდეს კრეატივი. ანუ part time რაღაცა side job გააკეთე და დაიწყე ამის კეთება. ხო, ეს არ ნიშნავს იმას რომ მაინც და მაინც ის უნდა ბოლომდე მიატოვო, გადახაზო და სრულიად ახალი დაიწყო. კი, შეიძლება საერთოდ დიასახლისი იყოს ადამიანი და კრეატივი რაღაც კონკრეტული მოიფიქროს 4-იანია, ვთქვათ, დიასახლისი და ჭირდება მას კრეატივი იმისთვის, რომ იდეა მოუვიდეს. არ ვიცი, მილიონი შესაძლებლობა არის დღესდღეობით, რომ დაკავდა, როცა არის სოციალური ქსელები, როცა არის, აი, ყველანაირი შესაძლებლობა გვაქვს, მაგრამ თუ ადამიანი ამბობს, რომ არა, მე არ გამომივა, ვთქვათ, პესიმიზმშია ჩავარდნილი, ეს არის პირველი ჩემი რეკომენდაცია, რომ სხეული შეიყვანოს დისციპლინაში, რომ აუმაღლდეს ეს ენერგია და სხეულის დისციპლინა ყველა რიცხვს ჭირდება აბსოლუტურად განურჩევად თავისი მისიის ეს წყარი დამიწება. ისთვის არის იოგა, მასტი. მაინც და მაინც იმიტომ მე მაგალითად ბოქსზე დავდიოდი მანამდე და ეგეც მეხმარებოდა, იმიტომ რომ იქაც აქტიური მუშაობა ხდებოდა და შედეგსაც გძნობდი. აი ბოქსი უფრო ცხრიანებისთვის არის, იმიტომ რომ ცხრიანს ჭირდება ადრენალინი, ნახე და ანუ თუ სპორტით არ არის დაკავებული, ქვეცნობიერად შეუძლია გამოიწვიოს კონფლიქტური სიტუაციები, იმისთვის რომ ეს ადრენალინი
ადრენალინი გამოყავს და იდეაც მოსდის სპორტით, როდესაც არის დაკავებული. 7-იანს იოგა, აი 4-იანსაც ძალიან ჭირდება სპორტი, იმიტომ რომ მთელი ენერგია აქვს თავში და სხეულში არ აქვს გადანაწილება. ძალიან ცოტა პროცენტი აქვს სხეულში და ისეთი overthinker-ები არიან 4-იანები და იმდენ მიზნებს ისახავენ, რომ თუ სხეულის დისციპლინა არ აქვს, ვერ ანუ ძალიან უჭირთ წარმატების მიღწევა და რეალიზაცია. და იოგას აქვს რამე სპეციფიკა თუ მთავარია უბრალოდ სხეული, აი დისციპლინაში იყოს და აი სისტემა იყოს ხო შემუშავებული. პირველი ჩაკრიდან უნდა ავიდეს ენერგია თავამდე და გაბრწყინდეს 7-იანი და ეს ვარსკვლავი მოკლედ თავის მაგიროთ ვარსკვლავი რაც აქვს გააქტიურდეს და გახდება გენიალური 7-იანი, მაგრამ ყველას სჭირდება ფიზიკური სხეულის დისციპლინა. ხო. და აი თუ ადამიანი არის პესიმიზმში, თუ ამბობს რომ არაფერი არ გამომივა, ჩემი რეკომენდაცია რომ დაიწყოს პირველ რიგში დილით თბილი წყალი დაალიოს, იმიტომ რომ წყალი არის სიყვარული. ხო. და თბილი რატომ ისაა? ხო, აი ესეთი რეკომენდაცია აქვს, უცა ის რომ თბილი წყალის დაახლოებით 45 გრადუსის მქონე. და შემდეგ 7 კილომეტრი და ზემოთ სიარული. წელიწად ნახევრის განმავლობაში ეს ადამიანი სწავლობდა ზუსტად აი ამ მიმართულებას, რომ რამდენ კილომეტრზე ადის რეალურად ეს კუნდალინის ენერგია, იმიტომ რომ მიზანია რომ კუნდალინის ენერგია ავიდეს და გააქტიურდეს, გვერდთვება 5 შეგრძნების ორგანო, ანუ უფრო კარგად ხედავთ, გვესმის, ანუ ტაქტიურობა ყველაფერში. აი ადეკვატურად აღვიქვათ თითქოს უფრო სამყაროს და ნუ აი რეალურად მიზანია რომ პრანას ენერგია მეტი საერთობა უკეთესი ცხოვრებისთვის. და ანუ მე ისე მიხარ, იმიტომ იმდენმა ჩემმა გამომწერმა დაიწყო სიარული და მიზიარებენ შემდეგ სკრინებს რომ რამდენი კილომეტრი იარეს და 21 დღის განმავლობაში თუ გადავაბავთ ამ სიარულს უკვე სხეულის მეხსიერება იღებს ამას და რეალურად აი მე დღეს ავტომატურად ჩავედი მზიურში ვიარე ამოვედი არც მახსოვს როგორ გავაკეთეს ყველაფერი და თუ ჩავაგდე სიარული ნუ ის დღე ძალიან მიჭირს ზოგადად კონცენტრაცია და ეს ხო იმიტომ რომ მეც ახლა ბოლო პერიოდში ისე ფიზიკურ ცოტა სხვა რეჟიმზე გადავერთი ვეღარ ვახერხებდი აი ბოქსეც აღარ დავდივარ და სახლში ვარჯიშსაც ზიად ვეღარ ვახერხებდი და ეხლა რო თქვით რომ აი გადაწყვეტილების მიღება ის პრობლემა შეიძლება მაგ პრობლემის წინაშე დავდექი რაღაც ორ არჩევანს შორის რო ვიყავი ხშირად აი წინა პოდკასტშიც მაგაზე ვისაუბრეთ აი ვერ ვახერხებდი აი ესე ადრე თუ მკვეთრად ვიტყოდი კაი აი ეს იყოს და პასუხისგებლობას იღებ მაგაზე ეხლა ცოტა ეგ პრობლემა დამიდგა ალბათ დიდი ალბათობით ხო დისციპლინა დამაკლდა კი და სხეულსაც დაეთქო კი და ქაოსი გექნება თავში აი აქ რო დადგავ ჭიქას აი ბოლომდე დარწმუნებული არ იქნები სწორი გადაწყვეტილება თლად ეგრეც არ მაქვს ეხა მაგრამ ხო აი დისციპლინა ცოტა რო დამერღო მაგას ხვდები და ხო მაგაზე ესე იგი სამუშაო მაქვს და აუცილებლად ხვალიდან უნდა იარო კი არა სიარულსაც ყოველთვის ვცდილობ აი თუ მაქვს შესაძლებლობა რომ აი რაღაცა მანძილი მაინც ფეხით რო გავიარო დისციპლინა არ არის ხო აი უნდა ადგე განზრახვა დასახო და იარო ეს 7 კილომეტრი და შენ თვითონ ნახავ შესაძლებლობები მოვა ცხოვრებაში ყველაფერი იცვლება რაღაცნაირად ეს ენერგია რო გვემატება იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ვერ ფოკუსირდებით არ გვაქვს ენერგია ამისი და ყველაზე მარტივი უფასო და რა ვიცი ბიუჯეტური არის სიარული და ეხლა კიდე რა მაინტერესებს სანამ ადამიანი მივა 33 წლამდე აი ეტაპამდე როცა ერთვება მას ეს თავისი მისია და ერთი კონკრეტული უფრო მკაფიო გზა რას ურჩევდით მანამდე სანამ მივლენ 27-მდე იმიტომ რომ ჩვენი ცხოვრება 33-მდე ხო 33-მდე ბოდიში იმიტომ რომ სანამ ადამიანი მივა მაგამდე ძალიან ბევრ ტრანსფორმაციას გავდივართ იქ არის თინეიჯერობა შემდეგ ეს 21-დან 27-მდე 28-მდე კიდე ახალი 7 წლები ირთვება მოკლედ ძალიან ბევრი გარდამტეხი პერიოდი არის როცა ჩვენს კარდინალურად ვიცვლებით აი მაგ პერიოდში რა ჯობია რომ აი მაგ პერიოდში რო გავაკეთოთ სიტყვაზე აი რასაც შევეხეთ რომ წინა რიცხვი გადასვლა და შემდეგ მეორეში ფორმულა მაგამდე ხო ეგ უკვე ძალიან დიდ ბიზნეს მოგცემს ალბათ 33-ის რომ მიუახლოვდებით იქ ალბათ უფრო მზად ვიქნებით რომ შეუდგეთ ნუ პირველ რიგში ხა ამას ვინც მოისმენს უკვე რაღაცნაირად წესით ინტერესი გაუჩნდება და თავისი პროგრამის შესწავლას დაიწყებს ეს პირველი რეკომენდაცია მეორე რეკომენდაცია რომ სწორი რეალიზაცია ავიღოთ თავიდანვე რა, ნუ ვიცოდეთ რა არის ჩვენი ცნობიერის ციფრი, რა არის მისია და ავიღოთ გეზი. ხო, დაბადების დღის რიცხვი და საერთო ჯამი ყველა თვის წლის და დაბადების ხო. კი. შემდეგ 33 წლამდე რეკომენდირებულია რომ აი ეს ჩვენ მატრიცაში რა ენერგიებიც გვაკლია, დავიმუშაოთ. იმიტომ რომ 33 წლის მერე
ფაქტიურად ვეღარ ვაკეთებთ მაგას, იმიტომ რომ ჩვენ გვერთვება მისია, კარგავთ ენერგიის 70%-ს, გვერთვება მორალი და ეს მატრიცა იძინებს ჩვენს გონებაში. რაც უფრო დამუშავებული გვაქვს კომპეტენციები, რაც უფრო ბევრი რაღაც გვაქვს შესწავლილი. ანუ წინა ჩვენი უკანა რიცხვის არა, მატრიცა არის ჩვენი დაბადების თარიღის აი ეს ციფრები, ხო? აი მაგალითად 1, 2, 3, ხო არის 9-მდე. რა არის ციფრებიც არ გაქვს შენ დაბადების თარიღში არის ის კომპეტენციები, რომელიც უნდა დაიმუშაო. მაგალითად შენ არ გაქვს 3, ხო არ გაქვს? ეს არის ანალიზის კომპეტენცია. დამუშავება ხდება როგორ? აი გაქვს პირადი კალენდარი, უყურებ შენ პირადი დღე 3 გაქვს. მოდი აი ავიღებ პირად დღე 3-ს და დავიმუშავებ ამ ანალიზის კომპეტენციას. გავწერ ჩემ გეგმას, მივაწერ დროს, როდის უნდა შევასრულო. აი ვთქვათ 2 მატრიცაში. ეს არის ადამიანების გაგების და სიტუაციების გაგების კომპეტენცია. აი მაქსიმალურად კითხვები დავუსხოთ სხვა ადამიანს რას გრძნობს, როგორ ფიქრობს. ორიანი მაქვს, მაგრამ 4-იანი არ მაქვს. აი 4 არის, აი ვისაც 4 არ გვაქვს. ახლა მიზნების დასახვის და ცოდნის კომპეტენცია. ანუ მიზნებს ვისახავთ, მაგრამ რაღაცნაირად ეს მიზნები იფანტება. ანუ აი ზუსტად ეგ არის რა, მეც არ მაქვს. მიუხედავად იმისა, რომ მისია 4 ვარ და მიზნებს მუდმივად ვისახავ, როდესაც არ მაქვს მატრიცაში ეს კომპეტენცია, იმტვერება რაღაც მიდის ეს მიზნები და ვერ ვახდენთ რაღაცნაირად პრიორიტეტების განსაზღვრას და ზუსტად დამუშავებაც ეგრე ხდება, რომ გავწეროთ ეს ჩვენი მიზნები პრიორიტეტულობიდან გამომდინარე და აი შემდეგ უკვე კონკრეტულ მიზანზე ავიღოთ და დავიწყოთ მუშაობა და ასევე ეს არის ცოდნის კომპეტენცია. აი როცა ვსწავლობთ და ვიღებთ ცოდნას, ვიმუშავებთ ზუსტად 4-იანს. 6 ეს არის აი წინასწარ დავინახოთ პროექტის დასასრული. 6 ასევე არის რომ აი შევძლოთ ბოლომდე დარელაქსება და დასვენება. ვისაც 6-იანი არ აქვს, ვერ დუნდება ბოლომდე რაღაც მომენტში. აი მეც არ მაქვს 6-იანი, მეც ხშირად მაქვს ეგ მომენტი. ხო ისეთი აი ბოლომდე ყველა საქმის მიყვანა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ 90% ჩვენი ენერგიის იხარჯება დაუსრულებელ საქმეებზე. და სხვათა შორის 6-იანის დამუშავებისთვის ძალიან კარგი ხერხია დილით მჟავე ხილით დაწყება, იმიტომ რომ სეროტონინს გამოყოფს. გამოიყოფა ორგანიზმში სეროტონინი და ესეც მოკლედ ხელს უწყობს. თქვენ შეგიძლიათ რომ ადამიანს ურჩიოთ კვების რაციონიც, რომელიც ჯობია მისთვის. არა, ნუ ეს ერთადერთი ამ 6-იანის ერთ-ერთი რეკომენდაცია, ვისაც მატრიცაში არ აქვს 6, აი დილით თბილი წყალი, სიარული და მჟავე ხილი. მჟავე ხილი. ხო, რა აი ეს ხო სიყვარულის, აი დარელაქსების, აი ამ ყველაფრის კომპეტენცია არის 6. და ასევე პროექტის დასასრულის დანახვის, ხო? და ესე მოკლედ ეს ციფრები, რაც ყველა ადამიანს, ყველა სავსე ხო არ აქვს ეს მატრიცა, ყველას რაღაცა აქვს დასამუშავებელი და ზუსტად 33 წლამდე ვურჩევ, რომ დაკავდნენ ამითი, რომ დაიმუშაო, იმიტომ რომ 33 წლის ასაკს უკვე შეხუდნენ მომზადებულები, რომ მე უკვე ვიწრო სპეციალიზაცია მისიით, რაც ექნებათ, იმითი დაკავდნენ და უკვე რეალურად ის ნახე 30% ხო გრჩება ენერგიის და ის დანარჩენი 70 არის ხალხში. ანუ რაც უფრო მეტი მეტი ადამიანის წარმატების მიზეზი გახდები, რაც უფრო მეტ სარგებელს მოუტან ადამიანებს, მით უფრო შენი ენერგიის დონე აიწევს. ვახ, ძალიან ლამაზი პროცესია, იმიტომ რომ მთლიანად გაცემაზე არის და სხვის დახმარებაზე. და ამ დროს შენს რასაც აგასცებ შენ. ამ დროს მიიღებ შენ რეალურად იმას, რაც გინდა. ხო. აი ეგ არის მთელი ფილოსოფია სუცა ის რა. ერთი კითხვა მიტრიელებს კიდე თავში რომ სიტყვაზე თუ აი ეგეთი რაღაც შესაძლებელია რომ მე სიტყვაზე 7-იანი ვარ, გადავედი 8-იანში და მე გადავიდე 9-იანში. თუ ვერა ხო, იქეთ ვეღარ. არა, გეუბნები რომ წარმატების ფორმულარი ნაბიჯი უკან, ნაბიჯი წინ, რომ ჯერ 6-იანში მე 2 ნაბიჯი წინ, 2 უკან არის. არა, არის გაქვს მატრიცა, ეს არის კომპეტენციები და შენი დაბადების თარიღში რა ციფრებიც არის და რაც გაკლია, მოდი დაიმუშავე და გაქვს კონკრეტული მითითება როგორ გაქვს ინსტრუმენტი ფანტასტიკური, ეს არის პირადი კალენდარი. ანუ პირადი კალენდარი არის ჩვენი სტრატეგია მიმდინარე წლის და ანუ გვაქვს პირადი დღე, პირადი თვე, პირადი წელი, ნახე 9 დღიანი, 9 წლიანი და 9 თვიანი ციკლი. ხო. და ანუ კონკრეტულად ვიცით რა ენერგია დაყვება ამ წელიწადს, ამ თვეს, ამ დღეს და მოქმედებთ აი ზუსტად იმ სტრატეგიით. და მაგის მიხედვით შეიძლება სიტყვაზე რაღაც ბიზნეს შეხვედრები ჩაუნიშნოთ კონკრეტულ დღეებში, ან კონკრეტულ დღეებში. რაღაც აქტივობები არ ვიცი, რაღაც დღეებში არა, აი ამ რიცხვების მიხედვით, რაც ჩვენი მატრიცისთვის
უკეთესი. ხო, ანუ სტრატეგიულ მოქმედებაში გვეხმარება ძალიან ესე ვთქვათ. აი მაგალითად შეიძინე უძრავი ქონება. უყურებ პირად კალენდარს, რა არის საერთო დღე, რა არის პირადი დღე, არჩევ საუკეთესო ვარიანტს რა დაარეგისტრირო. იმიტომ რომ ეს რეგისტრირებაც ხო ციფრებია, ეს თარიღი. და შესაბამისად ეს თარიღი არის საერთო დღე. ანუ კარგი ენერგიის მატარებელი არის 3 და 6. საერთო დღე 3 და საერთო დღე 6. საერთო დღე ანგარიშდება, რომ თვეს, დღეს და წელს ვაჯამებთ. და ეგ არის უკვე ერთ ციფრს, რასაც მივიღებთ, ის არის საერთო დღე. რა საინტერესო არის. აი, ბევრი ინსტრუმენტია და გარდა ამის, აი ხარ რაზეც ვსაუბრობთ, ცუცაის მიმართულება აქვს კიდე ბიზნესი, იმიტომ რომ ბიზნესის ჩაშლა შეიძლება 9 კომპეტენციით. ურთიერთობების თემა, რომ კაცი როგორ უნდა ფარავდეს ქალს 9 კომპეტენციით, ანუ პროფესიული რეალიზაცია, ძალიან ბევრი მიმართულება არის, რაზეც ერთიანად რთულია ხოლმე საუბარი. მაგრამ ეს ხო ურთიერთობებიც რო ახსენეთ, ანუ ესე ვთქვათ, პარტნიორულ ურთიერთობებში ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ გავითვალისწინოთ ჩვენი პარტნიორი რა რიცხვი არის და როგორ უნდა ვიურთიერთოთ ისე, რომ ზუსტად ერთად დავაშეროთ კი, იმიტომ რომ გესმის შენი პროგრამა, გესმის პარტნიორის პროგრამა რა არის და ნახე პირდაპირ მოცემულ იცი როგორ უნდა ესაუბრო, აღარ ბრაზდები ასე ვთქვათ. ხო, საიდან მიუდგე და ხო, აღარ ბრაზდები, აი ხა როცა 7-იანი შენ პარტნიორს რო ეცოდინება, რომ შენ გჭირდება აღიარება რაღაცნაირად სხვანაირად მოგიდგება კი და რაღაცნაირად აი მაგალითად არ ვიცი ერთიანებს ყველაზე მეტად ერთიანებს უჭირთ სხვათა შორის იმიტომ რომ ეგოში არიან დაბადებულები და ყველაფერი უნდა იყოს ისე როგორც თვითონ უნდა და ერთიანებს უჭირთ სხვა ადამიანს სიტყვაზე პარტნიორის პოვნა ისე აი ყველაზე მეტად რატო უჭირს ერთიანს თუ ჩვენ ეგოს ვექტორი უნდა შევცვალოთ უბრალოდ რომ გამოვიდეთ რაღაცნაირად ნაბიჯუგან გავაკეთოთ ეგოს ვექტორი არ აქვს ერთიანს, ეგო აქვს მარტო და იმისთვის რომ რაღაც გამოვიდეს ამ პროგრამიდან ასე ვთქვათ ბჭყალებში, ეგოზე უნდა საკუთარ ეგოზე უნდა თქვას პასუხი და ყველაზე მეტად ტიტანჯებიან ერთიანები, ამიტომ რომ უნდათ ყველაფერი იყოს ისე როგორც თვითონ უნდათ. და რა თქმა უნდა ცხოვრება გვეძლება იმისთვის რომ დაინგრეს ჩვენი ილუზიები და უჭირთ ყველაზე მეტად ერთიანებს ამიტომ. და აი ერთიანს რო შევეხეთ ერთიანთან გვაქვს უკვე საინტერესო მომენტი რომ სიტყვაზე ერთიანმა უკან ნაბიჯი რო გააკეთოს გადადის ნული არ არსებობს აი ეგ მაინტერესებს რომ აი სიუცაიში ნულს არაფერი არ გააჩნია არა, სულ არის 9 ენერგია 1-დან 9-მდე და ერთიანისთვის არის 9-ში. ნახე, ჩამოვიდეს თავისი ტახტიდან, უნდა ერთიანი, იმიტომ რომ ერთიანი თulis რომ არის მეფე და დედოფალი და წავიდეს ხალხის მსახურებაში. აი მაგ მომენტში ღებულობს უკვე ყველაფერს იმას, რაც თვითონ უნდა. და 9-იანი თუ გადავა, პირველში გადავა და 9-იანი უნდა გადავიდეს 8-იანში, 8-იანი 7-იანში და ეს. ნაბიჯი წინ ხო. თუ გააკეთა, ანუ 9-იანი პირველში გადავა. ხო, იმოქმედოს. ხო, ეგ რა საინტერესო რომ ნული არა, ხო, ერთადერთი აი 10-ში, 20-ში და 30 რიცხვში ვინც დაიბადა, ეს არის განულების თემა ახასიათებს ამ ენერგიებს. ნახე, 1 ხო არის სტრატეგი, 2 არის დიპლომატი, 3 არის ანალიტიკოსი. ნახე 10-ში დაბადებული ანულებს ამ თავის მიღწევებს. აი მუდმივად გონია რომ რაღაცა არ გამოუვა. შესაბამისად, მათთვის კიდევ უფრო მეტი სხეულის დისციპლინაა საჭირო იმისთვის, რომ მიაღწიონ რაღაცანაირად წარმატებას. ფენიქსებივით არის შეიძლება ვთქვათ. ანუ 20-ში დაბადებულები ურთიერთობებს ანულებენ. ხშირად აი შეგრძნება აქვთ, რომ მათთან არ უნდათ ურთიერთობა სხვებს. ნახე როგორი ილუზია. სამიანები ამ თავის ანალიტიკურ შესაძლებლობებს და ცოდნას. ანუ სამიანისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა მიფიქროს, რომ ჭკვიანები არიან და ამიტომ ძალიან ბევრ სწავლობენ, ბევრი დიპლომი აქვთ ხშირად და აი ეს ნული ზუსტად აი ამ განულების მოკლედ მომენტს იწვევს. და აი ეს რო თქვით, ეგ ძალიან ორი მოვკარი მაგას აი ორიანები რაც ანალიტიკოსები, ორიანები დიპლომატები და ეგ როგორ მოხდა აი რანაირი დაყოფა არის. აზროვნების ტიპი. ანუ ერთიანს აქვს სტრატეგიული აზროვნება, ორიანს აქვს დიპლომატიური, ანუ ემპათიური აზროვნება აქვს და თქვია ამ ენერგიას დიპლომატი. სამიანებს აქვთ ანალიტიკური აზროვნება, 4-იანებს კრეატიული, 5-იანებს ლოგიკური, 6-იანებს შემოქმედებითი აზროვნება აქვს, 7-იანებს აქვთ ინტუიციური აზროვნება, ნახე, ძალიან მაგარი ინტუიცია აქვს 7-იანებს, 8-იანებს აქვთ პრაქტიკული აზროვნება, 8-იანისთვის მთავარი ცხოვრებაში არის შედეგი და მატერიალურ სამყაროზე კონტროლი და 9-იანებს ტაქტიკური აზროვნება. და
და აი ყველას თავისი ეგოს ვექტორია, ყველას თავისი ძირითადი შიშია. აი ეს ყველაფერი რომ იცი უკვე ძალიან მარტივი ადამიანთან კი და იცი ხელსაწყოების სიტყვაზე მე თუ მაქვს ინტუიცია, იცი როგორ შეიძლება განავითარო ეს ინტუიცია. ხო, შენ ინტუიციას და გამოიყენო როგორც ინსტრუმენტი და ხშირად შვიდიანები ეჭვის თვალით უყურებენ მაგ ინტუიციას და არ ენდობიან და პირიქით რეკომენდაცია რომ აწიე დისციპლინა და გამოიყენე შენ ინტუიციური აზროვნება. ხო, უფრო მეტად მოусმინო გულს, ესე როგორც იძახიან. კი, იმიტომ რომ ძალიან მაგარი ინტუიცია გაქვთ შვიდიანებს. ხო, აი მომენტებში მე მაქვს ხოლმე რომ ხშირად შეიძლება უფრო ტვინს უსმენდე ვიდრე ჩემ ინტუიციას და ხო, ეგ სასწაული მაქვს. ხო, ნუ ანალიზი ყოველგვარენჩი უნდა გააკეთო და ემოციებით არ იმოქმედო, მაგრამ ეს ინტუიცია აქვს შვიდიანს. ხო. და რა მაინტერესებს აი სინქრონული რიცხვები რო არის angel numbers რო ეძახენ სიტყვაზე 1 1 1 3 3 3 აი მაგაზე რა შეგიძლიათ რო გითხრათ რომ ზოგი იძახის რომ აი ქუჩაში რო შეგხვდება რიცხვი და შემდეგ შიფრავ მე ხშირად ვშიფრავდი რომ ეს არის ნიშანი სამყაროსგან თითქოს სამყარო გველაპარაკება რიცხვებით ხო მეც სულ ეგ შეგრძნება ხო აი სინქრონიზაციები მობილური საათზე ნუ ყველგან მეც ეგეთი ის დამემართა ბოლოს საოცარი სულ ხუთიანები ფიგურირებდა ჩემ ცხოვრებაში აი ყველგან სადაც არ უნდა გამეხედა და ქუჩაში მივდივარ და ვფიქრობ რომ მეთქი ღმერთო აი რამე კიდე რა შეიძლება ნიშანი იყოს თქო და ძირშო დავიხედე ჩეკი იყო სადაც 5 ეწერა აი შოკი მქონდა მართლა მეთქი გზავნილი მიღებულია და ეგ თემა ზოგადად არ არის ამ ხო სიუცაიში არ არის მაგრამ აი თქვენ რას ფიქრობთ მაგაზე თქვენი აზრით როგორ აი სიუცაის მიღმა ხო სიუცაის მიღმა ყოველთვის ჩემთვის ეგ იყო ნიშანი რომ სწორ გზაზე ხარ და რაღაცნაირად პირიქით მიხარია ხოლმე რომ დავინახავ უბრალოდ სიუცაის არ აქვს ეგ თემა რომ აი რამეს ნიშნავდეს კონკრეტულად ხო იქ არის უფრო სტრუქტურულად იქ არის უფრო სტრუქტურულად გაწერილი ხო აი ეზოთერიკა არის არ არსებობს აქ ეზოთერიკა ძალიან ხო აი ხალხსაც რო უთხრათ ეს არ არის რაღაცა ზებუნებრივი ასტროლოგია ეს არის ძალიან დამიწებული ცოდნა ხელშესახები პრაქტიკული ცოდნა პრაქტიკული 191 ქვეყანაში უკვე რეგისტრირებულია ეს სიუცაი უკვე საქართველოშიც დეპონირება გავლილი აქვს დუბაიში არის ტრენინგ ინსტიტუტი უკვე გახსნილი და ანუ აი მაქსიმალურად არის მორგებული ბიზნესზე და ცხოვრებაზე. როგორც ანუ ეს თვითონ ამბობენ, ოჯახიც არის ბიზნესი, იმასაც ჭირდება მართვა, იმასაც ჭირდება დაფარვა კომპეტენციებით და ასე შემდეგ. აი საერთოდ არ არის ამაში ეზოთერიკული არაფერი. აი მარტო რეალური ცხოვრება და ინსტრუმენტები იმისთვის რომ რაღაცნაირად მართვა. უკეთესი ცხოვრებისთვის, როგორც არის ფენშუი, რომ აი როგორ განალაგო სახლში სიტყვაზე ავეჯი და ასე შემდეგ იგივე არის. ხო, ჩინელებს ბევრი საინტერესო ძალიან ბევრი საინტერესო სწავლება აქვთ, ხო, და უბრალოდ ამ ადამიანმა აი ჩემი აზრით ძალიან კარგად შეკარა ბევრი რაღაც აქ არის ფსიქოლოგიაც, ფსიქოსომატიკაც, ნუმეროლოგიაც, აი გაერთიანებულია ბევრი რაღაცა და ძალიან კარგად აქვს შეკრული. იმ პლაკატებში რაც აქვს გაკეთებული, ფანტასტიკური ინსტრუმენტია იმისთვის, რომ რაღაცნაირად წაიყვანოს სწორედ შენი ცხოვრება. და ეხა ცოტა ამ დამიწებული ცოდნით ოდნავ რო შევეხოთ, აი ოდნავ ზებუნებრივსაც ნიკოლა ტესლას აქვს ნათქვამი ესეთი ფრაზა, რომ თუ ვიცით ჩვენ რას ნიშნავს 3-იანი, 6-იანი და 9-იანი, ვიცით გასაღები სამყაროსი, რომ აი ეგ სამი რიცხვი მოკლედ ყველაფერში დევსო, გეომეტრიაში აი ყველგან ფიგურირებს მოკლედ ატომურ დონეზეც თქვენ თუ გაქვთ აი როგორ შეგვიძლია აუხსნათ რატომ მაინც და მაინც 3-იანი რატომ მაინც და მაინც 6-იანი და 9-იანი აი რა აქვს ამ რიცხვებს ისეთი რომ ნიკოლა ტესლაც ნუ ნიკოლა ტესლას თავისი კი მაგრამ აი სიუცაის აქვს რა რომ სუბიექტურიდან გამოსვლა ობიექტურში ეს არის 3 2 1 3 ეს არის ანალიზი, 2 ეს არის გაგება და 1 ეს არის სტრატეგიით მოქმედება. აი, სიუცაის რეალურად ფორმულა სუბიექტურიდან ობიექტურში გამოსასვლელი არის 3 2 1. ხო და ნუ ყველას მოკლედ ყველა სწავლებას თავისი ისინი აქ როგორც ციფრები ალბათ და ხა ტესლას ანუ სიუცაიში ხო უფრო როგორც ხვდები არის რაღაც არქეტიპული ყველა რიცხვს აქვს თავისი არქეტიპი მოქმედების წესი და აი ერთი სტრატეგიური დიპლომატი 3 ანალიტიკოსი აი ჩამოწერილია კონკრეტულად კომპეტენციები ხო ან ჩვენი ავატარების ის არის და აი მატრიცის თემასაც რო შევეხეთ მატრიცაში არის სულ ეს სათვალეებსაც რო იკეთებენ ყველგან რიცხვებს აი ამ ადამიანების მატრიცებს ხედავენ და მე ვარ ეგრე უკვე ადამიანებს რო უყურებ ჩამოშლილი რიცხვები პირადი მატრიცები
და მატრიციდან გამოსვლაც ალბათ როგორც თქვით შეუძლებელია. ან ფილმში თუ გამოდიან, მაგრამ იქაც მაინც რაღაცა მატრიცაში არიან, ხო? ან იქ თემა არის, რომ არ შეიმჩნიო, რომ გაცნობიერებული ხარო, მაგას ეუბნებიან. ან ისინი დადიან ქუჩაში მატრიცაში არიან, უბრალოდ გაცნობიერებულობა აქვთ და ну იგივე თემა არის ეს თუ ხარ გაცნობიერებული შენ პროგრამაში კი რჩები ამ ყველაფერში უბრალოდ მოქმედებ უკვე სტრატეგიით და ანალიზით და არა ემოციებზე დაყრდნობით და ჩვენ ახლა შევეხეთ მაგალითად ფინანსურ მომენტს როგორ შეგვიძლია რომ აი ესეთი რაღაც სტრატეგიები გავაკეთოთ და ავირჩიოთ გეზი რომ აი ჩვენი სულისთვის და რიცხვისთვის სასურველი ფინანსები მოვიზიდოთ ასევე შევეხეთ ცოტა ურთიერთობების თემას ჯანმრთელობის თემასაც და დღესდღეობით სამყაროში ბევრი ისეთი ხო დაძაბული მოვლენა ხდება ყველგან და რაღაცა დიდ ცვლილებებს გავდივართ ყველანი. აი რა შეიძლება გავაკეთოთ კიდე ისეთი ჩვენი პირადი რიცხვების მიხედვით, რომ აი უფრო გავარჩიოთ სიტყვაზე მართალი არამართალისგან და აი მოკლედ აი კაი ანალიტიკური დეტექტორი ალბათ გამოვიმუშავოთ და აი უფრო მყარი აი ესე ვთქვათ მტკიცე სული გქონდეს უფრო და რო აი ამ ცვლილებებს ჩვენ კი არ ესე გაუცნობიერად კი არ ჩავგთელოს ამან და რაღაც სადღაც წაგვიყვანს არამედ მყარად უფრო ვიდგეთ დედამიწაზე აი მანდ რა ალბათ ეგ განათლებასაც ეხება მაგრამ აი რიცხვების შემთხვევაში რა შეიძლება ეს იყოს აი ნახე ეხა გვაქვს 25 წელი. ეს არის 9 წლიანი ციკლის დასასრული. ხო, ეხა ასტროლოგიაშიც ნეპტუნი სადღაც ასტროლოგებო დიდ ბოდის გიხდით, არ ვიცი, ბევრი რაღაცა, მაგრამ როგორც გამიგია, ხო, ნეპტუნი გადავიდა რაღაც სხვა ასპექტშიო და ხო, ანუ ასტროლოგიაშიც დიდი მოვლენა მოხდა. ციფრების ამბავში და ციფრულ ფსიქოლოგიაში ეს არის რომ 9 წლიანი ციკლის დასასრული გვაქვს 2025 წელი. და ეს ნახე მომენტია, როცა რაღაცები დამთავრდება, რაღაცები წავა ჩვენი ცხოვრებიდან და მომავალი წელი იქნება ახალი 9 წლიანი ციკლის დასაწყისი. რასაც დედამიწაზეც ეგეთი მოვლენები რო ხდება, თითქოს ყველგან რაღაცები სრულდება, გადადის, ახალი იქნება და ძალიან განსხვავებული იქნება 2026 წელი. ახლა ის, რასაც მე ამერიკაში ვუყურებ, რო ხდება, ნუ მე უყურებ ციფრების პრიზმიდან და ვხედავ როგორ ხდება ყველაფერი, რომ ტრამპი არის ცნობიერის ციფრი 5, მისია 4 ის სახავს მიზნებს ილონ მასკი არის სტრატეგი და მისი აქვს 7 და პერფექციონისტულად ამ ტრამპის დასახულ მიზნებს ახორციელებს კი ტრამპი არის ბიზნესის ადამიანი 5 ეს არის ბიზნესი გაყიდვები და მოვიდა სათავეში და როგორც ბიზნესი ისე უყურებს სახელმწიფოს მართვას ხო ჩვენ დავინახეთ როგორ წაიყვანა კი სულ ეს რასაც ახლა ის აკეთებს ის რაც ხდება საფონდო ბირჟაზე მე ამ ყველაფერს ძალიან ისე ვაკვირდები და ზუსტად ხვდები რომ ეს არის დასასრული კონკრეტული ციკლის ამ წელს დამთავრდება ძველი მიდგომები, ძველი მეთოდები, ეს AI, ეს ხელოვნური ინტელექტი. 2026 წლიდან ახალი ციკლი დაიწყება და ვიცი უკვე რომ განახლებული იქნება ბევრი მიდგომა. ხო. და თუნდაც აი ტრამპსაც და მასკსაც რო აკრიტიკებენ, მე უყურებ ამას ციფრების პრიზმიდან და ხვდები ისინი თავისი პროგრამიდან გამომდინარე მოქმედებენ. რატომ მოქმედებენ და რას აკეთებენ? და რეალურად ერთმანეთს ხელს უწყობენ ისე ძალიან ხელს უწყობენ, იმიტომ ისეთი რიცხვები არის შეთამაშებული. არის მისია 7 და ფანტასტიკურად შეუძლია განახორციელოს პერფექციონისტულად ეს მიზნები, რასაც ტრამპი სახავს და ტრამპი არის 5 ცნობიერის ციფრი, ეს არის ბიზნესის ადამიანი. რომელსაც უნდა სასარგებლო იყოს ყველაფერი და უმოკლესი გზით. და აი თუნდაც ის რომ ეხა შეცვალა მიდგომა და რაღაცა სრულიად ამერიკას არასდროს არ ქონია ამ ხალა საგარეოვალი, რაც ეხლა აქვს. ანუ რეალურად მან აიღო ეს როგორც ბიზნესი და ცდილობს გამოიყვანოს სახელმწიფო რაღაც კონკრეტულად თავისი გეგმით. ხა როგორ გამოუვა ეგ უკვე შევხედავთ მალე და ნახავთ, მაგრამ მისი პროგრამა არის ეს. ანუ იმიტომაც არიან ეს შეწყობილი, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად. მასკი სტრატეგია ერთიანია. ხო, და სულ სხვა ბექგრაუნდიდან მოდის და სულ სხვა ადგილას მოხდა, მაგრამ ხო საინტერესო არის ძალიან. კი, როცა ვუსმენ ხოლმე, ზუსტად მეცინება, იმიტომ რომ ზუსტად ის სიტყვები მოდის მათი ინტერვიუს რო ვუსმენ, რაც არის მათი პროგრამა. ხო. ანუ ბოლომდე ხორცს ასხავენ თავის პროგრამას. იმიტომ რომ მისია შვიდს გონი რომ დიდებული მისიისთვის არის მოსული და მასკი ზუსტად ეგეთი. ხო, ეგეთი შეგრძნებასაც ტოვებს ყველგან, ხო. ზუსტად. აი ამ რიცხვების მიხედვით ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ რომ ეს 2025 წელი რახან არის რა დასასრული და ახლის დასაწყისი უნდა ველოდოთ. აი ამ დასასრულში
ეხლა მართლა დღითი დღეზე რაღაც უფრო ახალი რაღაცა ხდება, აი ამ რიცხვებით შეგვიძლია გამოვთვალოთ, აი პიკი შეიძლება კიდე სად იყოს, აი რამელ თვეს რიცხვში, აი არა, ესე თვეს და რიცხვს ვერ ვიტყვი, უბრალოდ ეს არის მარსის წელი, ესე ქვია. და ეს არის ბრძოლის დაძაბულობის, სამართლიანობისთვის ბრძოლის ომის წელიწადი და მე თავიდანვე დეკემბერში რო ჩავწერე ვიდეო, თქვი რომ იქნება რთული წელი, იმიტომ რომ მარსი ძალიან ისეთი პლანეტა, როგორ ვთქვა, ცეცხლოვანი, ასე ვთქვა. ამ კონკრეტული ენერგიის უკან დგას ეს პლანეტა. შესაბამისად მარსის წელი ყოველთვის იქნება დაძაბულობით და მაგრამ ჩვენ უნდა მიმღებლობა გვქონდეს იმის რომ რაღაცები დასრულდება, რაღაცები წავა ჩვენი ცხოვრებიდან და უნდა მივიღოთ ეს მოცემულობა რომ ახლებურად დავიწყოთ მე 2026 წელი და ესე конкретულ რაღაც თვეების ჭრილში ანუ მაგრამ თვითონ 2026 წელი იქნება ახლის დასაწყისი და სადამდე გაგრძელდება ეს სიახლე აი მე 2027 28 2027 უკვე საერთო წელი იქნება 2, მე 3 და ყველას თავისი დახასიათებაა. კი, და ეს არის 9 წლიანი ციკლი. ხო. აი, ზუსტად ეგ არის ციკლი, ასე ვთქვათ, ციფრების ფსიქოლოგიაში. ეგ წარსულზეც რო გადავახვიოთ, ეგ 9 წლიანი ციკლები შეგვიძლია ეგ რო ვთქვათ, რომ აი ამ დროს იმიტომ იყო სიტუაცია ამდენი ომი, რომ აი ამ პერიოდში იყვნენ, მაგ დროს მე ყველაფერი ახალი დაიწყო, უფრო ხელოვნება აღმოცენდა და ძალიან საინტერესოა რომ აი საინტერესო. ბევრ რამეზე შეიძლება, ანუ პირადზეც გადაათამაშო ეს და საერთოდ რა ბიზნესსაც. ხო. ბიზნესსაც, იმიტომ რომ ბიზნესაც აქვს შექმნის თარიღი, შექმნის დღე და ანუ ზუსტად რეგისტრაციის თარიღი, პლუს ძალიან კარგია თუ ბიზნესის დასახელება იწყება იმ ადამიანის სახელის პირველი ასოთი, ვისიც არის ეს ბიზნესი და ვინც ტიპები რა შეგვიძლია კიდე გაუზიაროთ ხალხს, აი ხო, ანუ აი ძალიან კარგია რომ ბიზნესი იწყებოდეს ისეთი იმ ასოთი, რომელიც არის მფლობელის სახელის პირველი ასო. ვინც მართავს ამ ბიზნესს განსაკუთრებით. ასევე აი თუნდაც ტელეფონის ნომერსაც აქვს თავისი ენერგია, ინდექსის გარეშე თუ ვაჯამებთ, მივიღებთ რაღაც ციფრს და ყოველ ცნობიერის ციფრს აქვს თავისი ფინანსური წარმატების გასაყები, თავისი ასე ვთქვათ, იღბლიანი ციფრი და ენერგია, მაგასაც ვუყურებთ. ბიზნესის რეგისტრაციისას ძალიან მნიშვნელოვანია, ბიზნესის შექმნისას ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანები, ვინც არიან იქ დასაქმებულები, იყვნენ სწორ რეალიზაციაში. ხო. ანუ აი ყველას თავისი ადგილი, რომ ყველას თავისი და ვინც აკეთებს ბიზნესს, ყოველთვის თავისი პროგრამით აკეთებს, აი თავისი მისიის ენერგიიდან გამომდინარე და ეგ არის რეალურად ძალიან მნიშვნელოვანი, რომ გვესმოდეს. აი კომპანიაში მივედით, ვმუშაობთ. მორალი ამ კომპანიის წარმართვის ყოველთვის იქნება მენეჯერის მისია. ხო. ანუ ის თავისი მორალით, კი, ის თავისი მორალით განსაზღვრავს როგორ წარმართოს ბიზნესი და რეალურად რამხელა ილუზია, როდესაც ვიღაცას ვებრძვით ან ვაკრიტიკებთ, იმიტომ რომ ის თავისი პროგრამიდან გამომდინარე, რაც არის მისი კომპეტენცია, იმას აკეთებს. უბრალოდ სხვა ადგილას შეიძლება შენ სხვა გაქვს, იმას სხვა და არ ხდება დამთხოვა და მორალის დაჯახება ხდება ამ დროს და ეს ყველაფერი რეალურად არ არსებობს ობიექტურულად. ხო, სუბიექტური იმეების ჯახია და მაგას პირიქით მოусმინოთ, გაუგოთ და ხო, უნდა გვესმოდეს უბრალოდ რა არის საერთო მიზანი. და ანალიზი გავაკეთოთ და მე რასაც ვაკვირდები ხოლმე ხშირად არის მორალის დაჯახება, დამტკიცება საკუთარი სიმართლის და ესეც მოდის იქიდან, რომ ადამიანების უმეტესობა მაინც ეძებს რაღაცნაირად აღიარებას თავის აქციელის და არ არის თვითკმარი და თავდაჯერებული. აი ზუსტად იმ ეგო ეძებს ბედნიერება სტადიაში მიზანი არის, რომ გავხდეთ თვითკმარები. ეს არის ადგილი, სადაც აღარ გვჭირდება ჩვენ სხვა ადამიანებისგან ასე ვთქვათ აღიარება და არ ველოდებით და არ გვაინტერესებს საერთოდ როგორ შეგვაფასებენ. ხო, ჩვენ მოქმედებთ ჩვენი გეგმის მიხედვით. ხო, ეგ დიდ იმასაც მოითხოვს, ესე ვთქვათ, სივაშკაცეს და სიმტკიცეს, იმიტომ რომ ეგ ხშირად რთული არის. ზუსტად ეგ არის პასუხისმგებლობის აღება საკუთარ ცხოვრებაში. და ალბათ ეგ გზდის და მაგ დროს გადავდივართ ჩვენ შემდეგ რიცხვში, იმიტომ რომ იმ არსებულ რიცხვში ეგ ცოტა რთული არის, ხო? რთულია, კი, რა თქმა უნდა და ზუსტად აი პასუხისმგებლობის აღებაზე როცა არის საუბარი, მან ვხედავთ, რომ ადამიანებს ურჩევნიათ იყვნენ მსხვერპლის როლში და თქვენ რომ მათ არ უმართლებთ, არაფერი არ გამოსდით და ეს არის გარემოებების ბრალი, რომ არიან იმ მდგომარეობაში, რაც
რაშიც არიან, ვიდრე რომ ადგნენ დილის 6 საათზე 7 კილომეტრი იარონ, ჩაჯდნენ სხეულის დისციპლინაში, აიღონ პასუხისმგებლობა საკუთარ ცხოვრებაზე, ნაკლები სქროლონ, არ დალიონ ალკოჰოლი და ეს ძალიან რთულია. ხო. ანუ რა თქმა უნდა, უმეტესობას ურჩევნია, რომ სქროლოს არ ადგეს და დალიოს და მოწიოს. ანუ ეს არის რეალურად მოცემულობა და მაგ მოცემულობაში პროგრესს ვერ ვიზავთ ალბათ. ნუ ძალიან რთულია, ხო, მაშინ რაღაც აურაცხელი ენერგიის მატარებელი უნდა ვიყოთ ჩვენ თვითონ და აი რაღაც გარღვევა უნდა მოვახდინოთ. ნახე მან როგორ არის 4 ძირითადი მიზანი აქვს ადამიანს დედამიწაზე რა. პირველი არის მორალურ-კარმული ურთიერთობები, მეორე არის სულიერება, რომ არ დავყოთ ადამიანები. მესამე არის მატერიალური და მეოთხე არის პოტენციალის რეალიზაცია. თუ პირდაპირ მივდივართ მატერიალურზე, კი შეიძლება ვიშოვოთ ფული, მაგრამ ან ეგრევე ვკარგავთ, ან უბრალოდ ვერ ვღებულობთ სიამოვნებას ამ მატერიალურით და ალბათ გინახავს ადამიანები, ვისაც ძალიან ბევრი კი და უბედურებია და არ არიან happy. იმიტომ რომ არ აქვთ პირველი ორი მიზანი ჩახურული. აი ეს მორალურ-კარმული ურთიერთობები. ანუ ეგ მნიშვნელოვანი არის ეგ რო იყოს ჯერ მოგვარებული. როგორ შეიძლება მართო ძალიან დიდი ბიზნესი და იყო წარმატებული და ვერ ალაგებდე ურთიერთობებს. ყველა ვარიანტში გჭირდება ეგ მიზანი. ბევრად მეტ ადამიანთან გიწევს ურთიერთობების დალაგება, ვიდრე თქვათ სახში რო ხარ და არაფერს არ აკეთებ. ხო, ჯორდან პიტერსონსაც რო თქვათ, რომ ჯერ ოთახი დაალაგეო და მეორე სხვა რაღაცები. ანუ მშობლებთან თუ ვერ ალაგებ ურთიერთობას, აი მორალურ-კარმულს, ხო? როგორ დაალაგებ 100 კაცთან დიდ კომპანიაში? შესაბამისად, ანუ გაგიჭირდება წარმატების მიღებაც. თუ ყოფთ ადამიანებს და აი რა არის გოიმია, ანუ ის არის, ხო, ყოფენ ადამიანებს, ხო? ანუ ეგრევე კარგავს შესაძლებლობებს. იმ გოიმშიც, ასე ვთქვათ, შეიძლება არის ძალიან დიდი პოტენციალი და ეს ჩვენი სუბიექტური შეფასება. გოიმიც ხო ჩვენია ცნობური ის არის, რომ აი ხო ეგოს ისაა, რომ ის არ ჯდება ჩვენ რაღაცაში და აი ეს დაყოფა სულელი უდიდესი მასწავლებელი შეიძლება იყოს გოიმი, არა გოიმი. აი ეს ყველაფერი არის შეზღუდვა. და ამ დროს ჩვენ არ ვითარდებით. და ზუსტად მიზანი ის არის, რომ ეს პირველი ორი, ვთქვათ, მიზანი რაც არის ჩავხუროთ და მერე მივდივართ უკვე მატერიალურთან ისე გაცნობიერებულად, რომ ამ ფულს რაღაცნაირად მართავთ უკვე გვაქვს, იმიტომ რომ ფული არის ენერგია. რამდენი ფულიც გვაქვს, იმდენი ფულის სამართავი ენერგია გვაქვს. აი ეგ არის ფულის მერე რა მოდიოდა მატერიალურის პოტენციალის რეალიზაცია. მერე არის უკვე ხო ყველაფერს რო. აი შენი აი სრული რეალიზაცია ხდება უკვე მეოთხე ეტაპი, ასე ვთქვათ, მეოთხე მიზანი უკვე ეგ არის ადამიანის და აი ძალიან მნიშვნელოვანია მოკლედ პირველი მშობლებთან ურთიერთობის დაალაგება. ხო, ოჯახში რო დაალაგო, მეგობრებთან, მშობლებთან, პარტნიორთან, რომ ეს შენ მიკროკოსმოსში რომ მერე რო გაზდი უკვე შეუძლებელია მართო ძალიან დიდი კომპანია და იყო ძალიან წარმატებული და ბევრი ფული ქონდეს და მშობლებთან ქონდეს უთანხმოება. გეთანხმებით. აი ეს მაგალითი რო გადმოვიტანოთ, მე მაგალითად დასარტყამზე რო ვასწავლე დააკვრა, შეუძლებელია ეგრევე რაღაც რიტმი ჩქარა დაუკრა. ანუ წარმოუდგენელი ჯერ ძალიან ნელა გააზრებოთ უნდა ისწავლო, რომ მეერე გაზარდო ხარისხში და იგივე არის იგივე არის ფაქტიურად უნდა დაიწყო სახლში მშობლებთან, იმიტომ რომ აი კონსულტაციაზეც ვეკითხები რა არის მშობლების დაბადების თარიღი, იმიტომ რომ ხშირად ცოტა ისეთი ციფრები, როდესაც არის მშობლები, პრესავენ ამ ბავშვებსაც რა და აი ერთიანი შეიძლება იყოს, მაგრამ მშობელს იმდენად რაღაცნაირად ბავშვობაში ყავდეს ჩაპრესილი, რომ ვეღარ ავლენდეს თავის სტრატეგიულობას და მაგას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. კიდე ხშირია, რომ აი მშობლებთან თუ არ არის დაალაგებული ურთიერთობა, როგორ მოქმედებს სამყარო, აუცილებლად გვიგზავნის ან პარტნიორს, ან შვილს იგივე ენერგიით. რომ მაინც უნდა დავარეგულიროთ ეგ ურთიერთობები და გინდა მაინც რაღაცა სახით მოგიწევს. აი დედა ვთქვათ ორიანი, შვილიც ორიანი გაგიჩნდება, თუ არ აი დედასთან შეიძლება არ ქონდეს ურთიერთობა, მაგრამ შვილს რას უზავ, ყველა ვარიანტში უნდა დაარეგულირო. და იქ მოგიწევს უკვე გარკვეულ. კი, ამიტომ პირველი მიზანი არის ეს ურთიერთობების დალაგება ადამიანის ცხოვრებაში. ნინო, ძალიან საინტერესო თემებს შევეხეთ და ერთი სული მაქვს უფრო მეტად რომ მე კონსულტაციაზეც ხო შეიძლება. კი, რა თქმა უნდა. მე თამოსვლა რომ აი მართლა ერთი სული მაქვს უფრო ჩაუღრმავდე ამ საკითხს და 26-ში შენ სივრცეში აქ თქვენ გაქვთ ვორქშოპი. აი მაგაზეც რო ვთქვათ 1-2 სიტყვით მაყურებელს მსმენელს რო ვთქვათ, რას შეიძლება ელოდონ და რატომ არის ეს მისთვის სასარგებლო.
ესე იგი, მე მქონდა მასტერ-კლასი თებერვალში და ბევრი ადამიანი მოვიდა და დავინახე, რომ დიდი ინტერესი აქვს ადამიანებს. ასევე უამრავი კონსულტაცია ჩატარებული და მივხვდი, რომ ძალიან კარგი საშუალებაა ცოცხალი შეხვედრები, იმიტომ რომ ძირითადად მაინც ონლაინ რეჟიმში ხდება და 26-ში შენ სივრცეში იქნება ცოცხალი შეხვედრა, სადაც მთავარი თემა იქნება, რაც ყველაზე აქტუალურია, ეს არის ფინანსური წარმატების გასაღები. აი, რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ მივახციოთ ფინანსურ წარმატებას, იმიტომ რომ ადამიანების უმეტესობას აქვს ეგ კითხვა. და შესაბამისად ჩაშლილი იქნება პროფესიული რეალიზაციის კუთხით, ენერგიის კუთხით, იქ რა არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი ციფრები და ასევე საჩუქრად გადაეცემათ პირადი კალენდარი, ვინც დაესწრება და ახსნა იქნება, როგორ უნდა გამოიყენონ ეს პირადი კალენდარი საკუთარი საქმიანობისთვის და ცხოვრებაში. სამოქმედო გეგმა ექნება. სამოქმედო გეგმით სწავლენ, როგორ ავწიოთ ენერგია, რა არის ჩვენი სწორი რეალიზაცია, ეს პირადი კალენდარი და მაქსიმალურად რაღაცნაირად გაცნობიერებულ მდგომარეობაში უნდა წავიდნენ შეხვედრის ძალიან შემდეგ. საინტერესო workshop-ი იქნება. მეც ველოდები და ძალიან დიდი მადლობა ნინო, ძალიან საინტერესო საუბარი იყო. ბევრი ახალი რამ გავიგე და ხო მოკლედ ერთი სული მაქვს, როდის უფრო მე პირადად ჩავჯდები უფრო დისციპლინაში რომ მეტივიარო და ესე ვთქვათ გავიგებ ჩემ რიცხვებზე მეც. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა მეგობრებო, ეს იყო შენი პოდკასტი მომავალ შეხვედრამდე. Bye bye, ძალიან კაი იყო.